შუა დღემში დობისა დღევანდელი ჩვენი ეპიზოდი გეზუნება შენ ვამე ხერხეული ძეს ადამიანს რომელმაც აი ამ პატარა ქვეყანაში რაღაცა მომენტში ესე ადგა და თქვა რომ მე მინდა გავაკეთო ასტრონავტის კოსტიუმი მე მინდა გავაფრინო ადამიანი კოსმოსში ხო და ნუ ეხა აღარ დავიწყებ იმის ახსნას როგორი რეაქცია მოყვა ვიღაცეებისგან ამას და რაღაცა მაგრამ დღევანდელი ეპიზოდი გეზუნება შენ ადამიანს რომელმაც თქვა რომ ადამიანს კოსმოსში გააფრენს და დღეს შეგვიძლია ვთქვათ რომ რეალისტურად არის იმ გზაზე რომ მართლა ეს ამბავი მოხდება. მოკლედ ვამე ხერხეული და დღევანდელი ლიმონადის ეპიზოდი არის შენი. მითხარი დავიწყოთ ახლა იმით როგორია შენი ცხოვრება დღეს? რა ხდება შენ ცხოვრებაში? ხო, ჩემ ცხოვრებაში რა ხდება? მუშაობა ხდება მარტო. ანუ ჩემ ცხოვრებაში აქამდე ძალიან ბევრი რაღაც ხდებოდა. მუდმივად ესე განგზობითად ბევრი ტასკი მიდიოდა და ხო. უმრავლესობა გავწყვიტე. აჰა. და აი დილას როგორც კი ვიღვიძებ, გავრბივარ რომ რაღაც ავაწყო და რაც უფრო გვიან წამოვალ მიუკეთეს ჩემთვის. რატო რაღაცას ვაღაცო? რატო გაწყვიტე გიშლი და ხელს დანარჩენი რაღაცა რეალურ რა? იცი რა, შეიძლება ეგრეს თქვა რომ აი დრო მიქონდა, მაგრამ უფრო გამიქრა რა იმების კეთების სურვილი. იმდენად მიხარი ამის კეთება. ობსესდ გახდი. ყველაზე მეტად ის მინდა რა, ანუ ამითი ვთამაშობ, ამითი ვერთობი, ამითი ვისვენებ, ყველაფერი რაც ჭირდება ეს არის. ხო. კომპანიას ქვია Elven Technologies. Elven Technologies. საიდან მოვიდა სახელი რა არის ეს? აუ, მოკლედ ORCM-ი არის, გახსოვს? ვინ? ORCM-ი არის პირველი სტარტაპი. კი, კი, როგორ მოხდს? კი, კი. აა გადავალთ მაგაზეს. მან რაღაც შეცნობი რო დაუშვით ერთ-ერთი შეცნობა ის იყო, რომ სახელი არ მოგვეფიქრებია რა, რაც მოვიდა, მოვიდა, აი რაღაც თვითონ მოვიდა. და როგორც Elven-ის აზრი ზოგადად ჩაისახა და ფიქრობდი უკვე მაგაზე მუშაობაზე, რაღაცები დაწყებული მქონდა, არ ვიცოდი რა ერქვა. რამდენი რაღაც ერქვა იცი? სუ ტექსტი ერქვა, მე რაღაც advanced uniforms ერქვა, ბევრი რაღაც ერქვა. და თქვი რომ აი ვიღაცას თან პროფთან უნდა მივიდე და უთხარ რომ აი ეს გამიკეთე რა, თუ საჭირო იქნება თავიდანვე ფული გადავიხადო, მაგრამ რაღაცა მქონდეს. და ერთი 6 თვე იმოძრავე რამდენიმე ადამიანთან, ძალიან ბევრი ვიფიქრეთ და ბოლოს არ გამოგვივიდა რა. და მაგრამ გაუბრაზდი ვარ გამოგვიდა ერთი რაღაც აზრზე მივედით რომ აი იქნებ სუპერგმირებისკენ უნდა მივდიოდეთ მაგრამ მე მეხვდი რომ სუპერგმირებისკენ მივდივართ მაგრამ ისეთ ტექნოლოგიებს ვდებთ რომ ხანდახან სუპერგმირებსაც არა აქვთ რაღაცა მაგიისკენ უფრო ვართ ვიდრე ჰაიტექისკენ იმდენად ჰაიტექია რომ მაგია და შესაბამისად თვით რომ ყველაზე მაგიურად ჰაიტექ ტიპები ვინ იყვნენ ეფები იყვნენ რა ტოკენში რა შეხვედრა ის ტექი რაღაც რომელიც მაგიურად იქცევა ხმალი რომელიც მაგიურად იქცევა იდეაში ტექია. ხო და ნებისმიერი ტექნოლოგია რაღაცა მომენტში მაგიასთან იყო რა იგივე გური ყველა ვარიანტში ხო ანუ რა რაც რომ შორს არის შენგან ის ტექნოლოგია მით რომ მაგია გონია რა. რა არის ამეხის ლიმონათი? აუ ამეხის ლიმონათი რა არის? იცი რა ძალიან მომწონს ამ ბოლო დროს რაღაცა სუც რო ეჭხები, პრობლემას რო ეჭხები და აი წარმოგიდგენა რომ აქ რა უნდა უქნა. და დეს იმაში რო ვარდები, რომ desperation როგორ არის ხო, აი სასოწარკვეთაში ვარდები, რომ გონია რომ არაფერი აღარ გამოგება და აი ხდება დღეში ორჯერ. მონდაც რა. და აი ეგ მომენტი ეს, აი აგონ აქამდე იყო ხომ ერთკვირიანი და მე რე წვეთი და მე იმდა შევეჩვი რომ არის 10 წუთიანი ხომ, მე არა ხო სამწამიანი რომ ვაიმე. და მე უცბად რო იწყეს მუშაობას და ეგრევე რო ვარიანტები შემოგდის რა ანუ სამი წამი გონია რომ არაფერი არ გეშველება და იმ სამი წამის მერე უცბად შენი მეტვინი გესვის უამრავ ვარიანტს და მერე პანიკა იწვევს ზუსტად იმას რომ ტვინი ეგრევე იწყებს და აი მაგ გადაწყვეტას რომ მაგას რომ გადაწყვეტ და რომ გამოგივა აი ეგ არის ყოველთვის მაგარი მომენტი და გადავახვიოთ ახლა საიდან დაიწყო ყველაფერი სად დაიბადე სად გაიზარდე დაიბადე თბილისში გავიზარდე თბილისში ხო რა რომელობანში დაიზარდე? საბურთალოზე, ვაჟებშავლას მეხუთე კვარტალში. რომელ წლიანი ხარ? 90-იანი გახარ. 90-იანი. ხო. ოკეი. და ვარიდიაში მესამე შვილი და ბოლო. აჰა. ეგრე წოდებული ნაბოლა რა გახლავართ და დიდები ძმები არიან და დიდები არიან და ძმა. აჰა. და თან დიდი სხვაობით რა, და ჩემზე არის 12-13 შუაში წლით დიდი და ძმა არის 9-10 შუაში დიდი. აჰა. ისინი ახლოს არიან და მე რაღაცა. ხო, და მე შენ მე. და როგორ დაიწყო და რა ვიცი რა ვიზდებოდი რა იცი რა ბევრი რაღაც არ მახსოვს ბავშვობიდან
მაგრამ მახსოვს აი ეს ინტერესი რაღაცების მიმართ, რა რა როგორ მუშაობდა, სულ მაინტერესებდა. უანდა ეს იყო არა მარტო ტექი, არამედ უფრო ბიოლოგიიდან დაიწყე მან შესვლა. ანუ რაღაც 7 8 წლის ასაკში აი წერებს ვეთამაშებოდი ბაღაკებს, ხვლიკებს, სკოლა, აი რაღაც კი პოულობდი, ყველაფერს ვეთამაშებოდი. და იმიტომ რომ მომწონდა რა რაღაცები როგორ მუშაობდა, მაგას ვამოყანდი რა, ფთებს ვაკვირდებოდი, ფოთლებს ვაკვირდებოდი, განტოტებს რაღაცებს. რატო არის ესეთი, ხო? ხო, რომ აი განტოტებით ის რატო აი სამკი რა, ის რატო უხვევს, ეს რატო. და მე რაღაც მომენტში ცოტა გვიან ალბათ ესე 16-17 წლის ასაკში, როცა ანუ ჩემთვის მარტო ბიოლოგია იყო ეგ ექსპერო, რა მეცნიერება იყო ბიოლოგია. და ეგ მართობდა ფიზიკა, ქიმია რაღაცები არ მესმოდა და მე ამ ბიოლოგიამ მიმიყვანა საბოლოოდ იქამდე რომ ექიმობა გადავწყვიტე, მომინდა, ხო? და თან გარშემო აბსოლუტურად ყველა ექიმი მყავს. ეგ უნდა მეკითხარა რომ უფრო მოგინდა თუ უფრო იმიტომ რომ გარშემო ყველა, იმიტომ რომ ძირითადად ექიმები ხდებიან ორი მიზეზით, ან ვიღაცა მართლა გზნობს რომ ისა აქ რა ქვი მიდრეკილება, ან უბრალოდ ირგვლივ მარტო მაგას ხედავს რა. ცირა, მოდი ესე ვითქვა რა, დედაჩემი ექიმია. ერთ-ერთი წამყვანი სპეციალისტია საქართველოში. რა განხეთ ექიმიო? ენდოკრინოლოგი. ენდოკრინო, ოკეი. მამაჩემი ექიმი იყო პედიატრი. მამიდაჩემი ექიმია, პაპაჩემი ექიმი იყო. ბებიაჩემი ექიმია. ну იყო რა ეხა აღარ არის. და მეორე მხარეს მეორე ბებია ქიმიკოსი მყავდა, დედა ქიმიკოსი მყავს და მეორე დედა ბიოლოგიკოსი. ანუ თლიანად ყველგან ეგ იყო. ბებია ჩემის და არის ვეტერინარი. და სამეზობლოში ყველა ექიმი ხო? აი ეგეთ გარემოში გავიზარდე, მაგრამ თან მე თვითონ ცალკე მქონდა, ну ჩემთვის განდგომილი იყო медицина და აი კალიებთან თამაში და სხვადასხვა რაღაცა იყო, მე შევაერთე გვიან. მაგრამ მე თვითონაც მინდოდა ექიმი. მაგრამ უფრო მე რომ ჩავაბარე, მე მივხვდი რომ ექიმობა როგორც პროფესია კი არ მინდა, უბრალოდ ძალიან მომწონს იმ მექანიზმების სწავლა, რომლებიცგანაც მე თვითონ შევდგები. რომ ჩემი თავი ვისწავლე მაგრად რა პირველ რიგში. მეცნიერება უფრო მიზდავდა ყოველთვის, სულ რაღაც ახლის ჭირკედელობა მინდოდა და მაგარ მომიყვანებულოს. და ანუ დაამთავრე სამედიცინო? სამედიცინო დაამთავრე და შუაშიც კი განებებას ფიქრობდი თავს, მე 13 კურსზე მუსიკაში მივდიოდი რა, პერიოდიც მქონდა, მაგრამ მე მოკალი ეკუთი. დაამთავრე სამედიცინო, მე ვასწავლიდი, ანუ რეზიდენტურაში არ წავედი, სუბთან ექიმობის სპონჯში. ხო. და ვასწავლიდი სამედიცინო, ხო, სამედიცინოში არ წავედი, ანუ უცბად დაამთავრე და ეგრევე გამოჩნდა ჯობოფერი, ანუ მე ორ კვირაში გამოჩნდა ჯობოფერი იგივე უნივერსიტეტში. ერთ-ერთი კონკრეტული რაღაც ნეიროანატომის ლექტორი არისო ინგლისურ ენაზე და მაშინ იყო პირველი შემოსვლა რო იყო უცხოელი სტუდენტების და თან ჩვენ ანუ ინგლისურენოვანი უნივერსიტეტი იყო და ინგლისურად ქონდა ნასწავლი მთელი მედიცინა და მარტივი იყო რა ჩვენთვის და ის საგანი არავინ არ იცოდა ფიზიკურად ინგლისურენოვანობა და უცბად აღმოჩნდა ლექტორი რა პირველი ორი კვირა მახსოვს რომ მაგიდის ქვეშ ფეხები მიგან კალებდა რო იჯექი. ანუ მაშინ ის პერიოდი ორი კვირა გრძელდებოდა ხოლმე, ხო რა არაფერი არ გამოვადა ვაიმე რა მოხდა. კი, კი, ეგ ძალიან დიდი ხანი გრძელდებოდა ეგ. რო და მე მახსოვს მე ჩაობარე გამოსტა და აი მურჩი რაღაც 6 წლიან თან სამედიცინო ხო 6 წელია. 6 წლიან რაღაც უდიდეს რუტინას მოურჩი და მეორე დღეს გავიგვიძე და ისევ იგივე რუტინას მეორე მხარეზე ხარ როგორ. აი მე ხო აი რა ეხა ეხა რა შევი. და კიდევ კაი მაგრამ მაგრა გადამაჩინო ერთ კვირაში და ის ერთ კვირა ძალიან ცუდად იყავი ერთ კვირაში ამერიკას და ნეიროანატომის ასწავლიო და მე კიდე ნეიროანატომი არ ვიცოდი ვიცოდი რომ ტვინი გქონდა და ზოგი ტვინი იყო ჩემი ნეიროანატომის ცოდნა რა და მე ცალკე ერთ კვირაში ვისწავლე და რაღაცა ძალიან ბევრი ვისწავლე მაგრამ მშობლებთან როგორი ურთიერთობა იყო ბავშვობაში როგორი მშობლები არიან იცი რა мама ჩემი არ მახსოვს იმიტომ რომ 5 წლის ვიყავი რო გარდაიცვალა და რაღაცა უნდა მახსოვდეს რაღაცები, მაგრამ არ მახსოვს და ალბათ რაღაც ბლოკინგ მექანიზმია რა. კი, ალბათ. დიდი ალბათობით. მაგრამ ნუ და მე რენ დედა რა, ანუ დედა იყო ყველაფერი, დედა იყო მამაც, დედაც, ყველაფერი დედა იყო აბსოლუტურად. და თან დედა რაღაც 95-16 წარმოედგენთ, დარჩა მარტო სამშულთან ერთად ჩემი დაიყო რაღაც 17, ჩემი და 15, მე 5-6-ის. და ნუ აი დედა მაიღო ეს რაღაცა სუპერ დროშა აიღო, გამოიჩინა, დროშა აიღო და წაიღო რა წაიღო რა. ანუ სამი შვილი ძალიან კარგად გაგზარდა. კი. ხო, რა, გმირობის ეტალონი ჩემთვის ეგ არის. იერარქიული იყო თუ მეგობრობდა შვილებთან? იცი რა, ორივე იყო. ორივე იყო ერთდროულად, ანუ მეგობრობაც ძალიან ახლოს იყო, მაგრამ თან იერარქიული, მაგიტომ ორი დედაც იყო, მამაც იყო, ანუ ორივეს გაწვდიდა რა. და შესაბამისად კარგი ვიღაცამ მკითხე იმ დღეს არ მახსოვს, რომ შენ ბავშვობაშიო რამეს თუ რაღაცებს თუ შეცვლიდიო რა, ანუ შენ თონკი არაო, გარემოს შეცვლიდიო და მუთხაი რომ აი
აუ გონ ეხლა რას ვფიქრობ, გონი არ არის, ან ყველაფერი ძალიან კარგად წავიდა, მე თუ მკითხო. როდის გაიყო შენ და მედიცინის გზები? თუ გაიყოში? იცი რა, ჩემი და მედიცინის გზები არ გაყოფილა, იმიტომ რომ მედიცინა მე ეგრევ ხედავ ყოველ შემთხვევაში. მედიცინა ჩემთვის არის არა პაციენტთან ერთ-ერთზე ჯდომა და ანუ ერთი ადამიანისთვის რაღაცა შვების მოგვრა იმ მომენტში, არამედ ზოგადად ზრუნვა ადამიანის სიცოცხლეზე რა. და ადამიანის სიცოცხლე შეიძლება იზრუნონ როგორც პრაქტიკოსმა ექიმმა, შეიძლება იზრუნონ როგორც სამეცნიერო ხარის რაღაცა წარმომადგენელმა, თუნდაც მედიცინაში, თუნდაც სხვაგან, ავი და კატე MRI რაღაცებს, ფიზიკოსებს აწყობელია ხო? და შეიძლება იზრუნო სრულიად ახალი ტექნოლოგიების შექმნით, რომელიც ან გადაარჩენს, ან დაიცავს, ან კუნალობა იქნება, ან ვაქცინა იქნება, ან მექანიზმის უნიფორმა იქნება, რომელიც რეალურად რაშვება რა, პრევენციას ახდენს, რომ მოკლო არ მოკვდეს ადამიანი რა, დაზიანებების რა. იცი რა. ანუ რამე სუიჩი იყო რაღაცამ გამოიწვია თუ ნელ-ნელა უბრალოდ შენ სუიჩი, სუიჩი იყო ყველა ვარიანტი, მაგრამ ანუ სუ ეს ბექგრაუნდში სუ გამდევდა. ანუ მახსოვს რომ არ გაძლევდა ის რასაც აკეთებდი ამ რაღაც ძალიან ბევრ ამის მიყვაყოფილებდა. ბოლოს მუშაობდი, ანუ ჩემი ბოლო და ყველაზე წინ გადადგმული ნაბეჭდი მედიცინაში იყო ისრაელში 2 წელი. აა ისრაელის საუკეთესო კლინიკაში მუშაობდი, ძალიან მაგარ დეპარტამენტში. რომელი წელია ეს? ეს არის რო შეიძლება თქვა ხო იცი? გატყუებ. არა გატყუებ ტიპებს. 17-18 წელს რა, ან 16 თვრა, ხო არა, 16 ნოემბრიდან 18 მაისა დე რა. ოკეი. და ანუ ეგ იყო ჰაილაიტი. ეგ იყო ჰაილაიტი, ხო, იმიტომ რომ იქ პირველად გავხდი ექიმი. პაციენტებზე რო ზრუნავდა ეგეთი ექიმი. ანუ მანამდე სულ ვასწავლიდი, ანუ ერთი 4 წელი აქ ვასწავლე სხვადასხვა უნივერსიტეტებში და მანდ გავიჭერი რა, ანუ ეგ მანდ აბსტრაქტულია რა, ანუ არ არის. ხო, ანუ მედიცინას კი არ ვასწავლიდი, ბაზისურ საგნებს ვასწავლიდი, ბიოლოგია, ბიოქიმიას ვასწავლიდი, ანატომიას ვასწავლიდი და არა პაციენტურ რაღაცებს, იმიტომ რომ მე თვითონ არ ვიცოდი, ხო? გამოცდილება არ მქონდა არანაირი. და თან რაღაც პერიოდში მე მედიკლუბში მუშაობდი ცოტა ხანი. ცოტა ხანი რა, 2 წელი თუ არა, ბავშვთა ნევროლოგიაში და ეგეც საოცარი გამოცდილება. იქ მომინდა პირველად მართლა ექიმობა, იმიტომ რომ იქ ისედი ჰედი მყავდა, რომ ტიპმა პირველად გამიჩინა სურვილი, რომ აი ექიმი ყოფილი, რა მაგარია ექიმობა, რა ეგ გავიკე. სტაგნაციაში ვიყავი თითქოს რამდენიმე წელი უკვე, იმიტომ რომ ამ ლექტორობაში ძალიან დიდი ხელფასი მქონდა, ვიყავი 25 წელს. მაგარი გაბატონებული ბავშვი და ხო მე next-ი რა იყო აღარ ვიცოდი რა, იმიტომ რომ სუბთა ექიმობაში რომ წავსულიყავი 10% მიშჩებოდა ხელფასის, რაც იგიჟე იყო. და what's next, ხო არ ვიცოდი რა what's next. და უცბადეს შემთხვევით გამოხდა ისრაელის, ანუ მე არ მიძებნია, ის ბექგრაუნდში იყო რომ ექიმობა არ მინდა, მაგრამ არ მიძებნია რა მივყვებოდი ამ ალბათ, იმიტომ რომ 10 წელი უკვე მაგდაღაზე ვიყავ. და ისრაელი რო გამოჩნდა, იმდენად სტაგნაციაში ვიყავ, რომ ეგრევე ვთქვი რომ მივდივარ. საერთოდ ეგ დარგი ნეონატოლოგია არ ვიცოდი რა, ანუ წარმოდგენა არ მქონდა, ეს არის ახალშობილთა რეანიმაცია. ერთადერთი შეხება ბავშვთა ნევროლოგიის გამოქონა ცოტა და ერთი ორჯერ ნაყოფი ვიყავი, ნანახი მქონდა რა ხდებოდა. კი. და აი ეს ბრმად წავედი ისრაელში რა. და რა მოქცა აი გამოცდილების ამბავში, რა შეცვალა შენში აი ამ გამოცდილებაში? ველაფერი შეცვალა. ანუ ისრაელმა შეცვალა აბსოლუტურად ველაფერი. ხასიათი შემიცვალა. როგორ ჩემი აზრით როგორც ადამიანი შემიცვალა. მანამდე ეროგანტი ტიპი ვიყავი რა, გაცილებით ვიდრე ეხლა. ეთიტიუდი შემიცვალა. თან იმიტომ რომ აქ რაღაც უნივერსიტეტში რო სწავლობდი, ეგეთი მიდგომა იყო, იმდენად კარგად გასწავლიდნენ, რომ ლექტორები ვინც გასწავლიდნენ, იმათზე მეტიც ვიცოდი ხოლმე ხანდახან რა. და ძალიან მაგარი ტიპები გვეგონა თავი ყველას. და უცებ იქ მიდიხარ და უცებ იქ მიდიხარ და ხოლმე ეგრე არ არის, იმიტომ რომ აი ვიღაცა აქ არ მინახავს მე მაშინ რომ ვასწავლდნენ ექიმები, რომელმაც ძალიან მაგრა იცოდა ბიოქიმია რა, და მე მაგრა ვიცოდი ბიოქიმია და ბლატაობდი ამის და იქ რომ ერთ-ერთმა ვიღაცა ექიმმა 60 წლის დეიდა მითხრა რომ პაპა ეგრე არ არის ბიზია და ჩამჭრა რა მეორე დღეს და მივხვდი რომ ეგრე არ არის ბიზია და მან დავიწყე გულწრფელად მართლა შრომა რა. აჰა. და თვითონ ისრაელის გარემომ რა შეცვალა შენში? ეგეც ხო არის უნიკალური გარემო. სრული შოკი მქონდა. ანუ სრული. მიუხედავად იმისა, რომ ვითომ ამბობენ, რომ ძალიან რაღაცა ადვილად გაგება შეუძლია ქართველს იქ. იცი რა, კულტურულად რაღაცა მხრივ ახლოს არიან. კი, მაგრამ ძალიან. მაგრამ თან რაღაცა მხრივ ძალიან შორს. კი. ანუ კვეთის, უფრო კვეთის წერტილები გვაქვს ვიდრე რაღაცა. გაკვეთილები რა წამოიღე მაქედან? გაკვეთილები წამოიღე ის, რომ უეჭველი ისეთი რაღაც უნდა აკეთო. ხო, მე გადავწყვიტე, რომ სუ ისეთი რაღაც ვაკეთო, რაც მინდა რომ ვაკეთო რა. და რასაც თან ვიცი რომ დიდი მიზანი აქვს.
ანუ არა მარტო ჩემი სიამოვნებისთვის ცხოვრობ, არამედ პირველ რიგში ცხოვრობ იმისთვის, რომ ვი, ანუ ზოგადად კაცობრიობას რაღაცა ვარგო, მაგრამ თან იმ მეთოდით რომ მეც ვისიამოვნო. ანუ აი მაგ დასკვნამდე დავჯექი რა. და მაკეტან მაინც მოდიხარ და იწყებ აგრძელებ აქაც მედიკლაბში მუშაობას, ხო? ანუ ჯერ არა, იქ აი ამ მუშაობაში ძალიან გამი იქ იყო სუიჩი. აჰა. იქ ძალიან მომწონდა მუშაობა, იმიტომ ეხა რომ დავფიქრე რა, ოდესმე თუ მედიცინაში დაბრუნება დამჭირდა ან დავბრუნდი. ისრაელში დაბრუნდე. არა, დავბრუნდები იმ დარეკში, სხვაგან ვერ ხარ რა, ყველა ვარიანტში, იმიტომ ბავშვები არის სუ სხვა სფეროა. ანუ მიუხედავად იმისა, რომ რეანიმაციაა და რთული ბავშვებიც არიან და ციკვილობაც არის, ძირითადი საქმე რუტინასაც ეძახი და მედიცინა სუ რუტინაა თითქმის. არის ბავშვებთან თამაში რა. ახალ შეულებთან თამაში და მაგ რა ერთობი. და ერთი ორი ჩემი ერთი პაციენტი, ორი პაციენტი რო გარდამეცვა, ერთი გარდამეცვა და ერთი კვირა კაცშული ვიყავი, ხამსხოში არ მივედი. და მეორე, მაგრამ მე გამოუძვერი და მეორეზე მივხვდი რომ კი გამოძვრებ, მაგრამ არ მინდა. ემოციური ფასი ძალიან მაღალია. ხო, აი, აი, და გადავუსვა ხაზი უცხოა. თან მაშინ ისე რა უკვე იხარში ისრაელში ORC მივარი ვიცოდი რომ უკვე ჩავარდნილი იყო. იმიტომ რომ სი ანუ ეს პარალელურად ხდება, ანუ შენ ისრაელში როცა ხარ, შენ უკვე მაშინ ჯიტას გრანტი მოგებული იყო ის მაშინ და მე უბრალოდ 6 თვეში წავედი ისრაელში და თიმი დავტოვე და ნუ მე ჩავაგდე რა ასე ORC მივარ. სიიომ დატოვა თიმი წავალე. და მაგრამ იქ მე ანუ უამრავი სტარტაპები ამ ქონდა. ხა სტეთოსკოპებს ვაწყობდი. რაღაცებს მობილურ ტელეფონებს ვაწყობ, რაღაცებს ხო ვერ ვისვენებდი და ელვენის იდეა ნენდა აი მაშინ მასკმა დასვა რაკეტა პირველად, მაშინ რაღაცები იწყებოდა და მარსი და მივხვდი რომ აი რატომაც არა რა და თან მაშინ დავიწყე ისრაელში იმდენად მარტო ვიყავი რომ რა უნდა მეკეთებინა, დრო მქონდა უამრავი და რა უნდა მეკეთებინა არ ვიცოდი და შესაბამისად სულ უყურებდი რაღაც საინტერესო ვიდეოებს და გადავედი მე სწავლაზე და მე ფიზიკას ჩავარ, მე ქიმიას ჩავდექი და გავიხსენე ეს ყველაფერი და შევკარი და ეს რომ შევკარი და რომ მივხვდი რომ ექიმი აღარა ვარ, ანუ ფიზიკაც ისევე ვიცი როგორც მედიცინა და პროსტ მეცნიერი ვარ რა, ანუ ყველაფერი მომწონს, რაც კითხება, კვანტური ფიზიკა ჩავედი, გავიგე როგორც გაგებადია და იმის მერე ხო ყველაფერი კვანტური ფიზიკაა ჩემთვის, რა ქიმიაც, მედიცინაც, ბიოლოგიაც, ოღონდ ყველაფერი ხო რა. კაი, ოღონდ სანამ ელვენზე გადავალთ, მოდი გადავახვით რახაც ეს პარალელურად ხდებოდა, ხო? საიდან დაიბადა შენი VR სტარტაპის იდეა, VR სტარტაპი, რომელიც აკეთებდა VR ვირტუალურ რეალობის სიმულაციას, საოპერაციოსი, ხო? და ამით ცდილობდით, რომ სწავლებაში დაგენერგათ VR-ი სამედიცინო სწავლებაში, ხო, მასიათ თორწები, ხო? და ჩვენ მე მგონი ერთ კოჰორტაშიც ვიყავით ასერტაციაში, ხო? საიდან წამოვიდა ეგ? ანუ ეგ როგორ დაიბადა და მე რა მოხდა, იმ მე ახსენე კიდევაც რომ დაფეილდა და აი რა მოხდა, რა მე რო იმას რო ფიქობდი რომ ექიმი უნდა ყოფილიყავი, პირველ კურსზე მინდოდა ქირურგობა. და სტატისტიკურად რო აიო, ეგ პიჩიც ხონდა, მაგრამ მაგას ამბობდი რა, 90% სტუდენტებისას უნდა ქირურგობა პირველ კურსზე, მესამე კურსზე უნდა 50. სანამ პათანატომის კათედრაზე მოხდებიან, ხო? ანუ ქირურგიას არ სწავლობ. ანუ მართლა არ სწავლობ, მე მაგით არ გამოვედი ქირურგი, არ არ მინახავს როგორი იყო რა. ო, ციგნებიდან სწავლობ, როგორ შეიძლება აი მანქანისტარება ციგნიდან ისწავლო რა, ხო, აი სკილია რა. ის მეხსიერებაა ჩაოლობ რა. სკილია რა, ანუ თუ არ სადე ვერ იზავ და თან პირველ წარმოიდგინე რომ პირველად ხომ უნდა გავაკეთო. ანუ ის პირველი მომენტი ხომ უნდა დადგეს. ხო. მანამდე რამდენად გამჯდარი უნდა ქონდეს თეორიულად, რომ იმ ნერვიულობაში, იმიტომ რომ დამდივ ადამიანს რაღაცას უკეთებ, რაღაცას ხალ ადამიანს. ხო? იმდენად უნდა ქონდეს ბეიზიკი გამჯდარი, ზუსტად უნდა იცოდე რა საკეთებ, უნდა პირველად უნდა გავაკეთო მართლა. და აი მაგაშორი ძალიან დიდი გეპია რა, უზავად არის გეპია. რეალურ გამოცდილებაში დიდი. და მაგეფის ავსება მინდოდა რომ და ვიარეთ ამით კარგად. ხო, გაიკეთებ სათვალეს და რამდენი ხანი წგინდა, რამდენჯერაც წგინდა, რა ოპერაციაცია წგინდა, შენი ხელით, იმიტომ რომ ხელთათმანები გვინდოდა თან, ანუ არ გვინდოდა ჯოისტიკები, იმიტომ რომ აი იმენა muscle memory რო სკალპელი ესე გიჭირავს, ესე ამას ესე აკეთებ და ასე შემ. აი ეგ იყო მთელი არსი. მაგრამ ნუ მაშინ ეგ არის ზად. კი, აშკარად. ეხლა იწება ის დრო, როდესაც ეს შეიძლება გამოვიდეს. და ეგ VR-ში არ უნდა მოხდეს, ეგ AR-ში უნდა მოხდეს ეს. ან MR-ში, mixed reality-ში. ან MR-ში, ხო. თან ახლა Oculus Quest-საც კი უკვე hand tracking-ი აქვს ნორმალური, ისეთი სიზუსტე არა. დღემდე არ არის ეგეთ კაი, ანუ ჩვენ რეალურად
ინგლავი გახსოვს? ინგლავის ხელდათმანებით მუშაობდით. დღემდე არ არის ეგეთი, ანუ ინგლავი ისე რაღაცებს სწავლობს და დღემდე არ არის ეგეთი კაი ხელდათმანი. ის ვი არის თვითონ არ იყო მზად მაგისთვის, იმიტომ რომ ვერ ქაჩავდა იმ გარემოს, რომელიც ჩვენ შევქმენით, მერე პიქსელების მოკვლა, მერე რაღაც რაღაცა, ანუ გაფუჭდა რა, იმიტომ რომ ტექი არ მოყვებოდა. ანუ დაიბადა ეს იდეა, რაღაც გუნდი შეიკარით, აიღეთ 100,000. ეგ იყო პირველი სიტყვა სტარტაპი, მაშინ გავიგე. მანამდე არ ვიცოდი რა იყო, რა ხდებოდა, საერთოდ რა ამბავი იყო, წარმოდგენა არ ქონდა და მე მახსოვს რა ეგ ტრენინგის დროს მაშინ მაგარი ხალხი იყო ჩამოსული გახსოვს სილიკონველიდან იმინა ბობოლები ყავდათ ჩამოყვანილი და მოსე იყო და ერთ მოსე მა ერთ კვირაში სასწაული რაღაცები გვასწავლეს რა ანუ ერთ კვირაში მეგონა რომ ერთ კვირის წინ სუსტი ტიპი ვიყავ კი კი და მე რა მოხდა ანუ უნდა გაიკეთებინოთ პროტოტიპი ამისი რაღაც ტექნიკური პრობლემები გაიჩნდა და მე შენ მიდიხარ ისრაელში და შენ ამბობ რომ ამან გამოიწვია ის რომ იდეაში მარტო მაგარად მარტო მაგარად ეგეც მნიშვნელოვანი იყო რა ეხლა თავის თავად ყველა ვარიანტში მაგას ვერ ვიტყვი რა ჩემ ფაქტორს მნიშვნელობა არ ქონდა მაგრამ ვარსი მიარი რეალურად იმიტომ ჩავარდა თუ მკითხავ რომ ფაუნდერები ვინც ვიყავით ჩვენ თვითონ არ ვაკეთებდით მაგას ანუ კოდინგი ჩვენ არ ვიცოდით ვიარი ჩვენ არ ვიცოდით პროსტა იდეის სამეცნიერო მხარე ვიყავი რა მე ინჟინერი არც ერთი არ ვიყავი ხო და ეს ინჟინერები რო ავიყვანეთ ვერ დაუკომუნიკაციებდით კარგად ვერ გავცვალეთ ინფორმაცია კარგად და სამუშაო სივრცე ოფისი არ ქონდა რა სახლებიდან მუშაობდით და ანუ ხო ხვდები რა ანუ მან ვისწავლე რომ ანუ სტარტაპი რო გაკ გუნდი უნდა ისწეს ერთად უეჭველი რაღაცა ეტაპზე მაინც ხო რა და მე მგონია რომ кайხანს კიდე ამან რაღაც რბილად გადაგვიყვანა ძალიან ერთ-ერთ მთავარ თემაზე, რომელიც გაზდევს ხოლმე ამ ინტერვიუებს რა, მარცხი. მარცხი. გაიხსენე კიდე და მითხა რა მაინტერესებს ხოლმე, იცი ეგეთ რაღაცებში, ანუ გაცვეთილი ფრაზების გარეშე, შენ რას გიშვება მარცხი, როგორ უკლავდები მარცხთან ბძოლას და კონკრეტულ კითხვასაც დაგისვამ ოვერსიმ ვიარის დროს, როდის დაარქვით და როგორ დაარქვით სახელი რო დაფეილდა. ძალიან გვიან დავარქვი. ხო. კი, ხო. ძირითადად ეგრე ხდება ხოლმე და. კი. მაგრამ ეგ ბექგრაუნდში რომ გიტრიალებს რომ იცი, მაგრამ რომ საკუთარ თავს ვერუბე და ხო ეგ დიდი ხანი იყო ეგ პერიოდი. მაგრამ მარცხს ის რა, მე მიტყოდი რომ გააჩნია ჩემთვის როგორ მარცხს ეგ ვაკლაპარაკი, ანუ ჩემთვის არის რაღაც მოკლე მარცხები და არის დიდი მარცხი რა. განსხვავება. ის განსხვავება რომ მოკლე მარცხებს იმდენად შევეჩვიე რომ აი ლიმონათად ვაქციე მაგ მარცხების გადაწყვეტა ლიმონათად ვაქციე და ეგ მარცხიც სიამოვნება იმიტომ რომ მივხვდი რომ ჩეჩელა გვეუნებოდა ადრე და ეგ ჩამრჩა მაგრად რომ ხო ძალიან დიდი მადლობა მაგ ჩევისთვის და თავარია რომ სწრაფად ტესტო სწრაფად გაფეილდე სწრაფად წახვიდე წინ და ანუ ხო ტესტ ფეილ წინ ანუ ეგენი არის პატარა მარცხები ეგენი პატარა მარცხები და ანუ ეგენი პროცესის ნაწილი რა პატარა მარცხები მიხარია ხო ზრდის ნაწილი არანაირად აქამდე ორი კვირა თუ ჭირდებოდა ხო ორი კვირა ვიგრძებოდი და ეხა სამ წამში ვერ ვასწრებ დაგვიგრძოს გავაგრძელებთ ოკეი გავაგრძელოთ ოკეი და დიდი მარცხი იყო იცი რა ოჰარსი მე არის იყო დიდი მარცხი და პრინციპში ისრაელში გადავიტანე მარტივად ეგ ალბათ უფრო და ელვენმა გადამატა ელვენი იმდენად დიდი მიზანი გახდა უცბად რომ ყველაფერი დამავიწყდა რა ხო ყველაფერი ჩაქრა ელვენი არა მაგრამ ის მომენტი იყო ხო როდესაც აი გაიაზრე რომ დაფეილდა და ამან დაგარწა კი თავისთავად და ეს როგორ კავშირში იყო თქვა თუნდაც სამედიცინო სფეროში შენ აი ეგეთ მომენტებთან რა თუნდაც იმ წეგან რაც მოყევა იცი რა რაც ამ გიჟურა ჟღერდეს და ეგეც ხო რაღაც გარდაცვალების ამბავი არის ხო კი ანუ ხო რა ის არის grief არის რა ხო ანუ აი ჩაურობლებოთ უნდა გამოიტირო ხო უნდა გამოიტირო ოღონდ გამოტირება და ცალკე მაგ დამოღაებული სკილად რა ხო იმიტომ რომ ზუსტად ვიცი აქ რაღაცები როგორ მუშაობს მათ შორის ტვინში ალგორითმიკა როგორ მუშაობს რა როგორ არის დალაგებული ვცდილობ რომ სუ ჰეკო რა რაღაცეები ანუ ჰეკო ბიოლოგიურად ანუ აქ ვცადო რომ რაღაცა ჰეკო აქედან და იქაც რაღაცები ვცადო რომ ჰეკო მაგის ფლიპზე გადავიდეთ წარმატებას როგორ ირგებ და რამე თუ გახსენდება ესეთი მომენტი რომ აი უილ სმიტის კინო რა ხო ის Pursuit of Happiness და აი მან რო უილ სმიტი ზეროდ გას ბოლოს აი ეგეთი მომენტი რა ქონია და როგორ იტანა როგორ ძიტა დარგვი ვარ ხოლმე და გიჟოთ კი ვარ პატარ-პატარა რაღაცებზეც? კი. თუ ეგეც სამწამიანი არის როგორც ის.
არა, ეგეც სამწამიანია, კი. მაგრამ ეს არის. არა, ეგეც სამწამიანი, იმიტომ რომ ეგ პრობლემა რო შეგხვდება და სამი წამი რო უცბად ვეხვდები რა ხდება, მე სამ წვეთ და რო გადაწყვეტ ის სიხარული სამწამიანია, იმიტომ რომ იმას უეჭველი პრობლემა მოყვება მე შემდეგი რა. ანუ აუ ეს გამოგვიდა რა მაგარია და ეხა ამას აუ და მე სამწამში ის და ხო რა. ეგეც მოკლეებია და ვეღარ ასწრებდა. აა დიდი წარმატება, ანუ აი ეს იყო ეხა. ხო, რა გადავალთ და ხო, ჯერ კიდე მიხარია, აი ხა კომპანიაში როგორ არის ეგ კულტურა, როგორ არის კორპორატიული მაგის მიმართულებით, ან ფეილებს და წარმატებას როგორ გონი დაახლოებით ერთნაირად ვართ. უბრალოდ რაც აი ეხა ეს 4 კაციანი გუნდი რაც დადგა აი ბოლო იმაზე რო ავწიეთ ესთან ხა. იცი რა, ძალიან ჰარდვორკერები ვართ. ამ ზედმეტად ჰარდვორკერებიც ვართ. ჩვენი კოსტიუმ დიზაინერი ბელა, ახალი ყველაზე ახალი წევრი ვინც ყავს, ის არის და ალფრედის ბეტმენის ალფრედი ყოიცი. ეგ არის, ანუ მივეცი ეს აი ნაჭრები ბელა და ოკეი, ესე წაიყო და მოიტანა, აი ეს არის უნიფორმა თქვა უცბად. ესე მუშაობს. და აი ბელა კერავდა ერთ მანქანაზე, რომელზეც უნიფორმები არ იკერება. ეგეთ მანქანაზე, ამ უნიფორმას შეიძლება ერთით 15 სხვადასხვანაირი მანქანა. და იქ რაღაცები რა, ძაფი არ უნდა ატარებდეს და უიბოდიში. და ასე შემდეგ და ბელა ეს ყველაფერი შეკერა ხელით სამთვეში რა და ანუ დაამთავრა და რაღაცა თითები მოიტეხა და დაეჭაპნა და ანუ წაშინე დღეში იყო და უთხარით რომ ბელა მოდი ეხა ერთი კვირა დაისვენე რა და თქვა რომ ოკეი დავისვენებ და მესამე დღეს დაიკარო რომ რამე დამავალეთო ზანგთქო თუ აღარ შემიძლია გაგიჟდა ხო თქვი ოკეი ჩაჩკანი წავიდა კარგი ეს კვირა ჩაჩკანი კონდო ხო რა ანუ ვიროფსესთ უკვე რა რაი და ამ ყოველდღიურს რო დრელი ხელში დაიჭიროს მაგაზეო. და ამ ყოველდღიურ რუტინაში როგორ ინარჩუნებ მოტივაციას? შენ რამე მეთოდები ხوار, შენ თავს რას უშვები ხოლმე, რომ აი მოტივირებული იყო და პროდუქტიული იყო რა. იცი რა, ვფიქრობ. ანუ თავს ვაძლევ უფლებას, რომ დღეში მინიმუმ 9 საათი თუ მძიმე დღეა თუ არა 1 საათიც, არაფერი არ არის. ხო, და nothing box-ი. აჰა. Box of nothingness. რა იმაში შეხვალდა. არაფერი არ ხდება და ამიტომ რადგან არაფერი გარიდან არანაირი ინფუტი რო არ შემოგდის, რა თქმა უნდა, ტელეფონი სადღაც მიდის, რა. აა მე რაღაც უნდა აკეთოს ზიხარ. და მე ავტომატურად ფიქსი იწყებ და ფიქსო იწყებ რაღაცას ფიქრობ. ანუ სულ ის არის რა, რა ქვია იმას? დოქტორ სტრენჯი რო ზის და რა თქმა უნდა რაღაცებს ხოიცი ან რო იცის რომ აი რა რამდენი ნახეო და ძალიან ბევრი ვარიანტი უნდა ეგრე ზიხა და ფიქრობ რა შეიძლება მოხდეს რა ვარიანტებია 14 მილიარდი 14 მილიარდი და ეგ შვება იმას გაწყნარებს კიდევაც ნებისმიერ პრობლემაზე რომელიც გაქვს და გაწუხებს ბექგრაუნდში იმაზე უეჭველი გიწევს რომ დაფიქრდე და შენ თავთან გადაწყვიტო და ეს რაღაც რესტარტი ყოველდღიური ხდება შენში ხო რაღაცა იმის მოტივაცია ეგ თუ სეირნობის იმაში ხდება მომენტში ფორმატში და მუსიკით ხო საერთოდ ვაფშე მე კარგი ელვენი დაიწყეთ როგორ დაიბადა ანუ ისრაელში შენ რაღაც ერთ-ერთი სახში ჯდომის დროს სადღაც ჯდომის დროს ფიქრობ რომ მარსზე გაუშვებ ადამიანს თუ რა ხდება ზუსტად აი რასაც კამერები იწერენ მაქილას ახლი მქონდა ალბათ რა აჰა ანუ იყო საწოლი გაიარე გადი შემოდი საწოლიო წინ მოსალოდნელია ისრაელი ესე ძვირი ქვეყანა და რა უნდა მეკეთებინა რა იყავდა ორი მეგობარი ასევე ქართველი რომელთაც კიდევ კაი ისინი მყავდნენ თორე სულ გაგვიჯდებოდი მაგრამ ძირთად ხო იყო მარტოობა და მარტოობის დროს იყო nothing box-ში ცხოვრობდი nothing box-ში ცხოვრობდი ხო ანუ 8 საათი მუშაობდი ბავშვებზე გიჟვით იღლებოდი საშინლად და მე მოვდიოდი და 16 საათიან nothing box-ი მქონდა რა იყო ყოფილი მომენტები რა 3-4 დღე ამძინებია და არ მეძინებოდა ფიზიკურად იმიტომ რომ ხან აკადემიაზე რაღაცა ოსცილაციებს უყურებდი რა და გიჟდებოდი რა რა მაგარი. ხო და მაგდროს იყო ის რომ პირველად შევედი კოსმოსის ფიზიკაში. ანუ მანამდე დედამიწის ფიზიკა ვიცოდი იმ სკოლაში და რაღაც, მაგრამ აი მზე და ის გრავიტაციები და ასტროფიზიკისკენ გავიხედე და მივხვდი რომ საოცრება ძალიან დამაინტერესა, ძალიან მომეწონა და მივხვდი რომ ეგ არის რეალურად next step-ი მთელი კაცობრიობის, რა, ანუ next big step არის კოსმოსი. ანუ აქედან გასვლა. ხო, პლანეტარული ცხოვრება. თან იმიტომ რომ ანუ აინშტაინი პირდაპირ გეუბნება რომ ერთი კუთხიდან რო უყურებ რაღაცას შანსი არ არის სწორად იცოდე რა ხდება. უნდა შეხედო ბევრი სხვადასხვა კუთხიდან და ერთი კუთხიდან უყურე თქვენ სამყაროს ამდენი ხანი. მარსიდან შეხედოთ შეიძლება სრულიად შეიცვალოს პერსპექტივა. და
ხო ანუ არ ვერ Dark Matter-საც მაგიტო ვერ ხვდები, ვერც Dark Energy-ს მაგიტო ვერ ხვდები, ვერც Gravitation-ს მაგიტო ვერ ხსნი. რო პერსპექტივი არ გაქრა, კოსმიური პერსპექტივა არ გაქვს და ეგ ჭირდება. და თან ძალიან მინდა რომ ალბათ ვერა, მაგრამ ძალიან მინდა რომ first contact-ის დრო ცოტხალი ვიყო. და ეგ რო მოხდეს, მაშინ სასწრაფოდ უნდა გავიდეთ რა. და მაგას მივხვდი და მე მივხვდი რომ მას კი და კიდე ბევრი სხვა კომპანია ვიღაცები ყველა რაღაცას ცდილობს, ანუ სახლების დიზაინი მიმდინარეობს, რაკეტების, ფიუელის, ყველაფერი კეთდება აბსოლუტურად, რომ გავიდეთ. და კოსმოსური კოსმი არ კეთდება რა. ხო, რაც იყო აპოლოს დროს ის არის. მითხრეს რა, ანუ ყველა ვიდეოს რო უყურებ რაღაცებზე, ყველა განამბე რა, ხო, მაგრამ ეს კოსმოსური კოსმი არა აქვს. და მე რესერჩავ და კაცშვილი არაკეთებს. და მე რესერჩავ როგორ მუშაობს კოსმოსური კოსმები და ნახულობ რა თურმე დღევანდელი NASA-ს რაც კი აწვია, ის კოსმონავტები 1960-იან წლებში აწყობილი აპოლო მისიონისთვის 25-ი აიწყო, თითო 25 მილიონი და უჯდათ. და იმ 25-დან 6-ი დარჩათ მარტო. და რეგენის გაფუჭდება საწავა. და თან 1960 წარმოიდგინე შიგნით. Soft-ში რა ხდება წარმოიდგინე მარტო. ჯერ კომპიუტერი თელ აპოლოს ქონდა ეს კალკულატორის ხელა კომპიუტერი და წარმოიდგინე ახლა იმას რა იქნებოდა ხო? ხო და როგორ ფიქრობ? როგორ ფიქრობ ეს რის გამო არის რომ აუ ეტა იაზნაიუს ამბავი არის? ანუ ამას ხო ყოველთვის გავაკეთებთ? ანუ მოდი ჯერ დიდ პრობლემებს მომივხედოთ თუ რატო არ კეთდებოდა ეგ? მე შეიძლება სუბიექტური ვარ ახლა. ხო, უცბრალოდ თქვა, მაგრამ ამ მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე რთული ტასკი თუ არა ყველაზე რთული ტასკი მაგ აი მაგთელ ექსპანშენში არის ფეისუთი. აჰა. იმიტომ რომ რო დაფიქრდე, აღარ მე მაქვს ლაპარაკი ორნაირი ფეისუთია რა. არის EVA და IVA რა, ანუ intravehicular activity suit-ი შიგნით რაკეტაში რაც გასწია, SpaceX-მა რაც აწყობ ძალიან მაგარი ეხლა. ეგა IVA, მაგრამ IVA-ია რა, ორი ფუნქცია აქვს 7-დან. გარეთ SpaceX-ის არის NASA. ესა. და თან SpaceX-ის ამბობს, რომ ჩვენ მაგას დიდი ხანი არ ვიზავთ კიდე, ანუ გეგმაშიც არ არის. და მიზეზი არის ის, რომ SpaceX-ში უნდა იყოს აბსოლუტურად ყველაფერი, რასაც გიკეთებს რაკეტა. ანუ რაკეტის ყველა ფუნქცია გარდა პროპულსიონ ყველაფერი უნდა იყოს, ხო? ყველაფერი უნდა იყოს და ანუ რაკეტის საწყობა აი მიხელა რაღაცაში არის, მაგის საწყობა ხო წარმოიდგინე, რომ დაკეცო და ადამიანს ჩააცვა. ხო. ურთულესია რა, ყველაფერი ნანოში ჩაჭა. და თან მოქნილი უნდა იყოს რაღაცა დოზით მაინც, ხო? რაღაც დოზით არა, ძალიან ჩვენ თუ კოსმოსში ისინიეზე დადიან. ძალიან მოქნილი. ესე რატო დადიან, იცი? იმიტომ რომ არ არის მოქნილი. ხო და რატო არ არის მოქნილი? აბა რატო? ჩვენ მაგიტო გადავწყვეტეთ, რომ შეგვიძლია რომ SpaceX-ი გავაკეთოთ, რა ვიგეთ და ისე დავშალეთ ტელი SpaceX-ი და აი ჭანჭიკ აი ეს რა საშინელი ჭანჭა ეს რა არის? ტყვი გადააგდებ ამ ჭანჭიკს. ყველაფერი გადავაგდეთ ბოლოს და მიხვდით სულიერ ნახნანე რა თქო. მაგრამ ესე one by one და როგორ დაშალეთ ეგეც დეტალები რო თქვა რა, ანუ public domain-ი არის, არსებობს, ანუ არსებობს მაგის ინფორმაცია public domain-ი არის. ოკეი, ოკეი. ხო ანუ NASA-ს თავის იმ კონსტრუმენტების მთელი ხელ დოკუმენტაცია გარეთ არის გადგმული, ხო? გარეთ არ არის გადგმული, მაგრამ შეგვიძლია იპოვო რა. ბუზა არის გადგმული, მაგრამ ისე უნდა იყოს გადგმული, მაგრამ დამალულად არის გადგმული, მაგრამ შეგვიძლია იპოვო. რაღაცას მაინც უპოვლო. და ძალიან მნიშვნელოვანი წნევა. ანუ კოსმოსში წნევა არ არის, აქ ატმოსფერული წნევა არის, ერთი ატმოსფერო, რაღაც 760 რაც არის და ეგ უნდა შექმნა. და დღეს შექმნილი აქვს მაგის 30%. ანუ 30.3 ატმოსფეროს ქვეშ მუშაობენ გარეთ. მეც ფიზიკად ვერქვი. ანუ ჯონ მოლუნგმაზე როგორც იქნები, დაახლოებით ეგ იქნები. არა, ჯონ მოლუნგმაზე გაცილებით მეტი იქნება. მეტია და ხო? ხო, ანუ სტრატოსფეროზე აქვს, ხო? სადღაც ძალიან შორს. და მაგასაც ფიზიკურად ქნიან, ანუ თელ უნიფორმაში ერთ-ერთი შრე არის დიდი ბუშტი, ადამიანის ფორმის ბუშტი. და ბუშგბერავენ. და მაგიტო ხარ. და ხარ ისეთი რა, დუნც. ანუ რომელი საუკუნეა კარგი რა, რა ბუშტი, ნუ აი. ხო, ვა. და მე ეგ ბუშტი ქნის დანარჩენ ყველა პრობლემას. მაგ ბუშტი წნევის შეუქმნელობის ბრალია, რომ დანარჩენი ვერაფერი ვერ ინოვირდება. ხო, ხო. და ანუ შენ დაინახე ეს გეფი, შენ დაინახე ეს პრობლემა და თქვი რომ ოკეი, რატო არა, რატო არ მოაგვაროთ ეს პრობლემა, ხო? და რითი დაიწყე შენ? გუნდით დაიწყე, იდეის დამუშავებით დაიწყე, ანუ აი ამ nothing box-ში რო იჯექი რა ხდებოდა? იცი რა, დაიწყე ანუ აი ხო დავყავი ტექნოლოგიათა, მივხვდი რომ ხა სასუქი აპარატი სამწყობი მე არ ვიყავი. რაღაც სამწყობი მე არ ვიყავი და ორი ყველაზე მარტივი რაღაცა შემხვდა რა, რაც მივხვდი რომ აი ამას რა უნდა რო ვიფიქრე. ხო. ეგ იყო ერთი მატერიალი. ტემპერატურული დაცვა, რომ არ გაიყინო და არ დაიწვა, იმიტომ რომ ზე აქედან განათებს იწვი და აქედან იყინები ბატარია ხა. პრინციპში. და
ანუ ეგ როგორ შეიძლება ტემპერატურული გატარება მაგ მინიმუმამდე დავიყვანოთ და მაგას ჩაუჯექი და იყოს ესე ისე კვანტურამდე ყველგან კვანტურამდე ჩავდივარ ბოლოს კვანტურს ესე ვეთამაშები მაგრამ მაინც რა ანუ at least კვარკამ რაღაცებიდან ჩავდივარ რა რომ დავთვალო იქ რატო მუშაობს ეს ესე და აი ეგეც თვალთვალში რაღაცა მატერიას გადავაწყდი რამდენიმეს ძალიან ბევრს ერთი 50-ს რომელსაც თეორიულად რაც მე მეგონა ის შეიძლება რომ შეეძგო რომ გაიკეთებინა კომბინირების შემთხვევაში არა თეორიულად აი იმიტომ რომ შიგნით აი ესეთი აღნაგობა აქ ჩემი აზრით ნაკლებად გაატარებს ფოტონებს ან ელექტრონებს ან ასე შემდეგ რა გააჩნია როგორც ის პროგრამაზე საუბარი და მე ეს ყველაფერი დავჯექი და ყველა მწარმოებელს მივწერე ზოგი ახლა სტარტაპი იყო ზოგი უზრუნველი რაღაც აქ 50-დან 1-20-მა უფასო სემპლი გამომიგზავნა და მაგდროს მარტო ხარში მაგდროს მარტო ხარ ისრაელში ოკეი უფასო სემპლები საქართველოში ჩამოდის და მე ხანმინ წამომიღებს ხანმინ წამომი ხანმე ჩამოლავიდებ და მე ვიღებ და რაღაცებს უშვები რა ამასაც ჯავაში ვაგდებ წვავ იმაშვები ამაშვები და რა შემთხვევით აღმოაჩინე რამდენიმე ისეთი რომელიც არც იწვის არც ტემპერატურას არ ატარებს და საინტერესო რაღაცა მე ვთქვი რა აბა ეს დავალაგებს მე ისე დავალაგებს და ესე დავალაგებს ყველაზე კაი ვარიანტი როგორ დავალაგდა დავალაგდა და ნუ მივხვდი რომ აი ეს რაღაცა მაგ რომელიც გონი კარგად მუშაობს რა ოღონდ მაგ დროს მარტო კოსმოსზე ფიქრობ ჯერჯერობით მარტო კოსმოსი კი მარტო კოსმოსი ანუ ტემპერატურული მეხანძრეების ტრანზიციას მე შევესწარი და მაგაზე გადავალ ძალიან საინტერესო მომენტი იყო შენი ეს ეპიფენი რო დავინახე რომ ერთი წამეთქო და ეგ მინდა რომ კარგად ვთქვა და მაგ დროს ჯერ მარტო მაგაზე მაგ დროს მარტო და გუნდი მე რა ხდება გუნდი და მე მეორე ბარემ რა მეორე ტექნოლოგიას ფიქრობდი ხო გაგრელების სისტემა იმიტომ გაგრელების სისტემა უეჭველი საჭიროა იმიტომ რომ სურო მაქსიმალურად დაიცვა ნოლი რო ქონდეს გაცვლა გარემოსა და შენ შორის სპეისსა და შენ შორის შენი საკუთარი თავი გაახურებს რა და რაც რომ მეტი გაგდავთ, მით პრო გაახურებს. და შემდეგ გაგრილება უეჭველი საჭირო. და გაგრილებას რა თქვი, რომ აი რა უნდა, რა მილი გაიყვანოს, ითხე და ვენტილაცია რა. და მახსოვს რომ იქ რაღაცა ჟილეტი ჩემ მეგობარს წავართვი, მე უყარდა, მაგრამ აი წავართვი. და ზე დავაკერე კათეტერის მილები. და ესე მეკერა რა, ის შენახული მაქვს ხომ მე უნდა გამოვდგა რა. ადრე მე მგონი მაჩვენა. და სპრისით შევიყვანე ცივი წყალი და ისრაელს ხონთან ძალიან ცხელა და იქ ძალიან მაწუხებდა და მე აი სიცხე ძალიან მაწუხებს და ეს რომ შევიყვანე და რომ ვიგრძენი რომ აი უცბად რო ჩაგრილდა მთელი ორგანიზმი და აი ეს როგორ უნდა აწყო ხა რა ეს შეგზნება ხომ როგორ უნდა იგზნოს და ეგორი იყო და მაგრამ აქ რო მივხვდი რომ ამას უკვე პომპა ჭირდება და პომპა ბატარეაზე უნდა მიაბა ეგ უკვე ჩემისფერო აღარ იყო და მე რა დავიწყება ვინ და ვინ იყო ინგლავის თან მქონდა შეხება და გიორგი ხა გაბარა ის არის რა გაბარაშვილი ტექის გურუა და დაურეკე მახსოვს გიორგისთან აი ძალიან დიდი ხანი ვკერავდი აუ რამდენი ხანი ვკერავდი წელი გიორგი ვკერავდი და ახლა იმიტომ რომ მეუნებოდა რომ გიჟი ხო არა ხარ მოიცა ერთი და მე მახსოვს რომ ძალით რაღაცები უყიდე გაუგზავნე აქ იმ ისრაელს ანუ შეხვედრები არ ვიყავით რა გაუგზავნე პომპები რაღაცეები ვუთხარი ესე და იმან დააერთა თვითონაც რაღაცაზე იმუშავა ეწონა და მე ერთხელ შევხვდით რა და ჩემი აწყობილი რაღაცები და გიო საწყობილი ტექი შევა ერთეთ რომ იმის ტექი იყო და პომპასში ცარიელი იდგა და მე ტრანსმერ ჩავიტან ეს წკუპ წკუპ შევა ერთეთ და გაუშვით და იმუშავა რა და მან მივხვდით რომ ეგ იყო მან მივხვდით რომ ერთად მუშაობა ერთად მუშაობთ ია ოკეი მე სანდრო შემოგვემატა გვიან უკვე მე ხდება რა უკვე მეხანძრის უნიფორმაში შემოდის სანდრო და აი მაღაზია გადავიდეთ ა კოსმოსიდან მეხანძრეებამდე რა გზამ რა მოხდა? იცი რა, ძალიან ბევრს ფიქრობთ იმაზე, რომ ან მონეტიზება ეს თავიდანვე ფიქრობს. მაგრამ სპეისუთი რო აწყო მარცხა, ისეთი როგორცაც ვამ, როგორცაც ფიქრობთ, ანუ ყველა ტექი ცალცალკე და აინოვი რო იმ ხელაზე რო მე რო შეკრავ ერთად გამოვიდეს 500 ჯერ უკეთესი პროდუქტი, ანუ სუ სხვა რაღაცა იყოს. მაგისტვის გჭირდება ძალიან ბევრი ფული, ძალიან ბევრი დრო, ძალიან ბევრი ტვინი, ხო და ანუ აი სერიოზულად დიადი ტვინები. და ხო რა მე დაგიო, მაგას ვერ ვიცი. ფული გაგითავდება უბრალოდ. ფული გაგითავდება, შეიძლება ტვინი ქონდეს, მაგრამ ფული გაგითავდება. ანუ ხა მე რო ხა თლიანად ვისწავლო საცუდგის სისტემების, კი ვისწავლე უკვე, მაგრამ კიდე რაღაცა რო ვისწავლო ერთი, რო დაჭირდება ერთი სამი წელი რა ექსპერტამდე რო ავიდე. და რა ცხოვრებაში რო ეგ მოასწრო, ხო. ჭირდება ბევრი ხალხი, ბევრი ფული და ბევრი დრო. და მივხვდი რომ ხო რა რამდენჯერ უნდა აწიო რაღაცა თანხა სანამ იქამდე მიხვალ რა და თან მაშინ უკვე ეს არსებობდა ანუ ეს ნაჭრები არსებობდა რომელიც ცეცხლს მაგრა უძლებდა რა
და მე რე მახსოვს რომ ძალიან დიდი ხანი ესეთი რაღაც ხელი ქონდა შეკეილი ჩემ მე თვითონ შევკერე სახლში და სპირტს ვისხავდით ხოლმე, სპირტს უკიდებდით რა და სპირტის წვის ტემპერატურა არის 400-დან 600 გრადუსამდე. გააჩნია რა სიმაღლეზე ხარ. და ანუ 400-დან 600 გრადუსამდე ხო უნდა სამი შტაბი იყოს ცეცხლიანი თო რაღაც მაგარი. და ზაფხულში გაგვიფუჭდა კონდიციონერი ოფისში და დაუძახეთ კონდიციონერის ადამიანებს და ელოსანს და მოვიდნენ და რაღაცა ერთი სპეციალური შესაძლებელი აპარატი ქონდა რაღაცა. მაგრამ სხვადასხვა ტიპის შესაძლებელი აპარატებია და ეს იყო ერთადროული რაღაც გაზ და ჟანგბაც რომ მაქსიმალური ტიპის ტემპერატურას მიაღწიოს. და კითხეთ რამდენიო 2000-დან 2400-მდე სადღაც რა ცელსიუსში ყოველ 2400-ში ძალიან ბევრი არა ეგეთ ტემპერატურის ხანძარი არ არსებობს. არა ხო. ანუ ლითიუმის ბატარეის ხანძრებსაც კი მგონი ნაკლები ტემპერატურა სწორად მახსოვს რა. და მუთხრით რომ მექანიკის კოსმოს ვაწყობს და გიომ თქვა თუ არ მახსოვს ვინ თქვა რომ მოდი მიუშვათ. მოდი მიუშვათ და ეს მახსოვს ხელი მეჭირა ვიდეო გვაქვს გადაღებული ვერ გაჩვენეთ იმიტომ რომ შეგინდა რაღაცები ხდება მაგრამ აა კი ვარდ გიჟებს და მიუშვით და ესე მეჭირავს და მივიდის რა ეს ცეცხლი მაშინ პირველად ნახეთ რომ ანუ სვარკას 2400 გრადუსიანზე ისე იქცევა თითქოს არც არაფერი არ ხდებოდეს რა კი მე ნანახი მან თქონდა ის რომ აა ინერვიულე სანამ მიხვდებოდი რომ არაფერი არ მოუვიდა იცი რა ის ვიცოდი რომ ეგრევე არ გამხრიტავდა. ანუ ეგ ყველა ვარიანტი ვიცოდი რა. მარა, ანუ შეიძლება და 5 წამში გავეხრიდე და 5 წამში კი არ გამხრიდა, დამთბა 20 წამში. პირველი სითბო ვიგზენი 20 წამში და ერთი წუთის მერე ხო ცოტა აცხელდა რა. გამოყოფა რომ მინდა ეგრე. და ერთი წუთი არის სასწაულიდნო. იმიტომ რომ ხო რა დღემანდელი გასტანა მე 10 წამზე იქით ვერ მიდის. და აი მაგ მომენტში რა მაგ მომენტში მივხვით რომ იცი რა მანამდე რაღაცას რო აკეთებ, სუ რაც უფრო წინ მიდიხარ, მით უფრო გჯერა რომ გამოგდის. ხო. ანუ თავიდანვე ბოლომდე ვერ გჯერა რა. მარა საკუთარ თავს აწუნებ რა იყო, უეჭველი გამოგდის. შენ თავარია რომ შრომა არ შეწყვიტო, რაღაცებს რო გადააწყდები, არ დანებდე და იმის სოლუშენი სუ იფიქრო და თუ გჯერა რომ შენ შეგილია რომ ინოვაცია სუ აწარმო ინოვაცია ყველაფერში რა, მიდგომებში, იმაში, სუ ინოვაციური იყო, სუ გადაჭრა რაღაცეები და ახლები დაიწყო, მაშინ ხო რა მიდიხარ და მიწყობს და უფრო იჯერებდა. იგი იყო ერთ-ერთი მომენტი, როცა მივხვდით, რომ აი მართლა შეიძლება რომ რაღაც მაგარი იყოს. ის კი არა რომ უბრალოდ რაღაც გამოდის. ხანძრისკენ რატო წახვედით? ხანძრი დავით, იმიტომ რომ თქვი რომ არ მონეტიზაციაზე სუ ფიქრობდითო და აი მონეტიზაციაზე სუ ფიქრობდით. კორელაცია საერთოდ არ არის. 10 სხვადასხვა მარკეტი გავიარეთ. машин კიდე დადოყავდა ჩემი დედაშვილი ფინანსურ ხარეში და ბიზნეს თინკინგ და შემდეგ და ერთი 10 ინდუსტრია გადავიარეთ რა მათ შორის სახანძრო ინდუსტრია ლოგიკურია ხო გაგლების სისტემა და ცეკაუნტაი რაღაცა ავტო მაგრამ იყო იქ რაღაცა რეისინგ ინდუსტრია კლაიმბერების ინდუსტრია ამიტომ ტემპერატურას არატარებს და ხე ძალიან თხელი კურტკები შეიძლება გაუკეთო და უჯდებათ 1000 დოლარი მთელი ეკიპირება 10000 მაგივრად ბევრი კარგი ის იყო კლაიმბერები იყო მეორე ადგილზე საბოლოოში რომ დავთვალეთ ზოგადად ბაზრის ფასი რაღაცა მარა გამოჩნდა რომ იმხელა პრობლემა სახანძრო იმაში რომ ტიპებს არანაირ დაცვა არ აქვს თან სიცოცხლეს ეხება და სიცოცხლეს ეხება ეხება როგორც ადამიანების ანუ როგორც რა ქვია მაგას იმ ადამიანების სიცოცხლეს რომელიც ხანძრშია და გადასარჩენია ასევე ეხება მეხანძრების სიცოცხლეს გადამრჩენელებს ანუ ორივე სიცოცხლეს ეხება და თან მეხანძრები როგორი ხალხია იცი ანუ რო დაუფიქრდე რა როგორი ხალხია მეხანძრეები emergency სამუშაო აქვს როგორც პოლიციას და ვთქვათ სასტრაფოს მაგრამ პოლიცია რისკავს საკუთარ სიცოცხლეს მაგრამ შედარებით ნაკლებად ვიდრე მეხანძრეები და თან რაღაცა სხვა ბენეფიტები აქვს რა ხო ფაქტია ეხლა ექიმები ნაკლებად ყველაზე ნაკლებად რისკავენ მაგრამ ყველაზე დიდი ბენეფიტები აქვს იმიტომ რომ თუნდაც ხელფასით თუნდაც სოციალურ ბენეფიტები რა ეხა ექიმი რო ხარ სიცოცხლეს რო იხსნი ძალიან დიდი ბენეფიტია და მეხანძრეს არავინ არ იცნობს ანუ იცივი რა მარტო იციან რომ დომინოს თამაშობს მეტი არაფერი ხო და ან თამაშობს და ან არა კიდე ხო ან არავინ არ იცნობს არავინ მადლობას არ ეუბნება და ყველაზე მეც რისკავს და შეუძლებელია რომ ესეთი კატეგორია ადამიანების ვინც მაგაზე მიდის ცუდი ადამიანები შეხარ იყვნენ რა შანსი არ არის უეჭველი კაი ადამიანები არიან სუკეთილი ადამიანები არიან ამ კეთილ ადამიანებს რომლებიც
საკუთარი შეფასების დასჯაზე არ არის ლაპარაკი, არაფერი, მარტო გადარჩენაზე არის. სადი გადარჩინე ხო რა? და თან შენ თავი ყოველდღიურად გარის, ანუ დიდი სახელდა რო გადიხარ, ყოველთელი ცხოვრება, არ იცი უკან მოხვა თუ არა. ხო რა, ანუ ცუდი ხმელი ხანძრეზე ძალიან ძალიან ისეთი ამბავია რა, ანუ არ გამოვა. ხო რა თქმა უნდა რა, ცუდი მექანიზმი. ან რაზე უნდა თქო, ხო? ხოდა მიხვდი რომ არ უზრუნავთ რა ამ ხალხზე. და ჩვენ კი არ უზრუნავთ, არამინდა უზრუნავთ. და მე სტატისტიკაში ჩაიხედე და აღმოჩინე რომ არ უზრუნავთ, ითარგმნება იმაში რომ კვდებიან, ხო? დაშინელება ხდება სტატისტიკაში. რამდენიმე უსტეთერი მაგ გამოწერილი და ყოველ დღე მომდის ერთი მინიმუმ 5 მექანიზმზე დაღუპვის ინფო რა. ძირითადად ამერიკიდან. მაგრამ აი ყოველ დღე მე მაგრად მახსოვს რა მომენტი, იცი 100,000-იანებზე მე უკვე ელვენით რო იყავი შენ შემოსული, შენი ფიჩის დროს ჟურის ერთ-ერთმა წევრმა უცებ რაღაც ცრემლი რომ მოიწმინდა და თქვა რომ მე first responder-ი ვარო, მეც ასევეო რა და მე ხანდრი იყო დიდი ხო. ხო, ხო და ანუ ხო ხდები, ანუ მაგდროს ხდები, რამდენად მნიშვნელოვანი არის აი ამ ადამიანურ ისტორიებზე დაფუძნება რაღაცეების ასე საკეთებ რა რეალურად რა და შენ მაგდროს მართლა გააზრებული ქონდა რატო ეხმარებოდი ამ ადამიანებს და მართლა გინდოდა რომ რაღაცეები შეგეცვალა ამ ბავში. რეალურად მაგან გადაწყვიტა ეს რომ სახანძრო უნიფორმას აკეთებ და არა თასულების უნიფორმას რა. იგი იყო მთავარი სუიჩი. მეტი ინფექცი იქნებოდა, ხო? ანუ შენ მაინც ინფექტანტრენერი ხარ საბოლოო ჯამში, ხო? ანუ შენ ინფექტზე დაფუძნებული ანტრენერი ხარ მაინც აი სუფთა სახით. ოკეი, მე რა ხდება? როგორ მიდიხართ იქამდე რომ ინვესტიციის რაუნდს იღებთ? იმიტომ რომ ინვესტიციის რაუნდზე ცალკე ვილაპარაკებთ, მაგრამ აი მანამდე ეს რაღაც ქვიანი და ძალიან ისეთი გზა როგორი იყო რა? იცი რა, ძალიან რთული გზა იყო, იმიტომ რომ ძალიან იდეალისტურად დავიწყეთ. თავიდან ვამბობდით რომ უნიფორმაში უნდა იყოს, ეგრე პირველი პროდუქტი რა, პროდუქტი გამოვა, პროდუქტი იქნება. კლიმატ კონტროლი, პულსის გაზომვა, სატურაციის გაზომვა, იქ რაღაცა ლაივი კამერა, ჰარდი და მთელი ამბავი. მერე ნუ რა რაღაცა ჯიტას გრანტის შუაში რო გავედი და მივხვით რომ რა ჰარდი და რაღაცა ხელი ვერ შევკერეთ. უბრალოდ მარტივად. მე ევროსაბჭოს გრანტი ავიღეთ 30,000 ევროიანი და მაგან მოგცა იმის საშუალება, რომ ცოტა ხანი გვეცოცხლა თან იმ ხალხმა რეალურად გვასწავლა და გითხრა რომ თქვენ შვილო გიჟები ხო არ ხართ. ერთი პატარეთი აიღო მთავარი რაც არის, ჯერის ააწყე და მე ამატე რაღაცები კი ბატონო. და რომ ეგ იყო რომ თქვით რომ აი ყველაფერი გავთიშეთ, აბსო ყველაფერზე ფიქრობთ, თქვით რომ მოდი უნიფორმა ავაწყოთ რა. და მოდი უნიფორმა ამავაწყოთში უკვე ჩვენ ძალიან ზუსტები ვიყავით. მაგრამ მე მქონდა რაღაცა ზინგერი. ბელა არ ყავდა. და თან მანამდე რამდენიმე დიზაინერ მკერავს შევხვდით, მაგრამ აი რაღაცა არ იყო ის რა, რაც გვინდოდა რა. იცი რა არ ჩანდა, პროფესიონალები იყვნენ, ცოდნები იყვნენ, მაგრამ არ ჩანდა ის გიჟი სტარტაპერობა რა. ანუ საქმე შეგისრულებდა, მაგრამ მე ჭირდებოდა როგორი ხალხი ის სუ ინოვატორი, ყველა ინოვატორი უნდა იყოს, თავისი მხარეში უნდა იყოს ინოვატორი რა. ყველას თავისი პოზიცია უნდა ქონდეს ელმენში, არავინ არ ამბობს რა როგორ კეთდება. ანუ მე არ როგორც CEO არ მივიდა ვამბობ რომ აი ამას ესე ვაწყობთ რა. ვხდებით და რავი, ყველაზე მაგარ ვერსიას მინდს გააძრობს ხო რა? აი ამ ფითილის დაწევა რთული არის შენერი ადამიანისთვის, რომ დიდ ვიჟენზე ფიქრობ და უცებ აღმოაჩენ რომ ძალიან პატარა რაღაცით უნდა შეიმოიფარგლო ამ წამს იმისთვის რომ დიდ ვიჟენი გამოვიდეს. კი, ანუ მაგის ცერა მაგას ხო ვიღაცები გეუბნებიან თავი და შენ თვითონ მე მეთქვი მაგას რომ გეუბნებიან აბსტრაქტული ამბავი რომ შეასრულებიან. არა, თან არ მოგწონს რა, რომ მაგას რომ გეუბნებიან არ მოგწონს. არესმით. მაგრამ თუ ხო არესმით რა და მე თუ დაიწყებ იმაზე ფიქსრო, ანუ აი მაგრა არ აინტერესებს ეხა ვიღაცა ტიპს შენ მაგას გაიზავ თუ არ იზავ რა, აღარ ვიცი რა. მაგრამ მაინც გეუბნება და რადგან გეუბნება, ესე იგი რაღაცის გამო ხო რა რაღაცა დროს ხარჯავს შენზე რომ რაღაცა გიჭიოს და მოუსმინე მან გაითვალისწინე მაინც რა. იქნება და სწორს ამბობს ხო? და აი მივხვდი რომ ხო ეგრე აუცილებლად იმდენად უკან მივდიოდით სულ ამ ზოგადი თინკინგით რა, რომ მივხვდი რომ რაღაცა უნდა გვექნა. და სავარაუდოდ რამდენჯერმე კინაღამ მოკვდებოდით ის გამო რომ აი რამდენჯერმე კინაღამ მოკვდით. ხო. და ეგეთი მომენტები აი ამ ადრენალინის გარდა რა მოაქვს ეგეთ მომენტებს? ანუ რისი გააზრება მოაქვს რომ მივხვდები რომ გადარჩა კომპანია სიკბილს? ანუ ყველა ანტერპრენერს რომელიც საქართველოსში თუ სხვა გარეთ რამეს მაინც აკეთებს, რამდენჯერმე მაინც კინაღამ მოუკვდა კომპანია, ეგ ვიცით. კი. იცი რა, რა მოაქვს? არაფერი, ძალიან დიდი ენერგია. აი ეხლა ხო გავაკეთეთ ეგ. აი პრეტენდენტი მაგის დავდეთ, რომ აი ერთხელ ძალიან კარგად გადავრჩით. და ენერგია მოაქვს რა. თან
სულ რო რაღაცეებს ახლებს აწყობდა ყოველდღიურ რადრო ეჩეხები ამ პრობლემებს და კიჭრი იმ არა იყო ის მაინც გხლის რა ყოველდღიურად რაღაცებს ეჩეხები და ესე smooth-ი არ მიდის რა და ეს smooth-ი რო არ მიდის ეგ გხლის და მახსოვს რომ აი ზაფხულში ქონდა ეგეთ მომენტი რომ აი დამღლელი არის ხო ეს ბრძოლა გადავიწვით რა გადარჩენისთვის ბრძოლა დამღლელი აი იმენა გადავიწვით და ფული საერთოდ არ ჩანდა კორონა ანუ ამ ფულის აწევა დავიწყეთ წლის დასწყეში და ინვესტორებთან დაურეკეთ და ხო კორონა დაიწყეთ განიზრახეთ იმ შაბათს როცა იმ დიდი წინა შაბათს გავაკეთეთ პატარა ინვესტორ მიტინგი friends and family ინვესტორ მიტინგი რეპეტიცია გავიარეთ დაუპიჩეთ დაუჭველი აწევთ და მთელი და ხო და მეორე დღეს არო ერთი კვირის თავზე ყველა დაპატიჟებული ტიპები რა ბობოლები საქართველი ბობოლები და პარასკევს გაიჩნდა ის არა კომენდანტი თუ რაღაც როგორც დაიწყო ალბათ პირველი შემთხვევა საქართველოში დაფიქსირდა და კარგად იყავი ხო და რა მოხდა მერე ანუ არა მე ბე ახალი გამოჩენილი იყო მაგრამ ჯერ ბოლომდე ჩართული არ იყო საქმეში ესე რაღაცა ადვაიზინგის თან გეხარჯება ფული ანუ უკან უკან მიდიხარ წინ კი არ მიდიხარ უკან ანუ ადგილზეც არ გახარ უკან არაფერი არ ხდება თან ვერაფერს ვერ ქნით რა ანუ მთელი სოფლიო გაჩერდა და შენ უკან წახვედი ხო და ისინი გაჩერდნენ მაინც და რაღაც მომენტში მახსოვს რომ ყველას უთხარი რომ მგონი ივლისის ბოლო იყო რა ხო და აი არც ფული არ ჩანს არფერი არ ჩანს ჯიტაში შემოვიტანეთ ხო მაისში ოპტიმისტორი იყო ხო მარტში და ჯიტაში შემოვიტანეთ ახლა ნახე რა აი მეტამორფოზა უნდა განახო შემოვიტანეთ და თქვით რომ წლის ბოლო უბრალოდ ჯიტას რომ მოიგებ ხო სამი თვე გაქვს რა მე თუ უკვე აწეული არ გაქვს აი როცა იყო და სამი თვე როცა ჯდებოდა მგონი სექტემბრის ბოლო ჯდებოდა რა ვამბობთ რომ მთელი 650 დოლარს ვითხოვდით და ამობით რომ აი მაგ დოლარს ავწევთ რა 250 დოლარს. ვაწევ. ჯიტაში მეუდი დაუპიჩე ის ხალხი და ერთი ორ კვირაში მომივიდა რომ თქვენ ავად ხო არა ხარ. რას აწევთ? და აუ მაღაზე როგორ გაუბრასდი იცი? აუ საშინა და რას ვერ ავწევ. ну, რა თქმა უნდა, ვერ კაპიკი ვერ ავწიეთ სექტემბრამდე და მარა ჯიტა მოგცა იმის შანსი, რომ readmission-ი გავუკეთებდი რა. და ჯიტა რომ მახსოვს რომ მომივიდა მეილად ის პატარა Excel-ის ის არა, მეილშივე ჩაგდებული, რომ აი კითხვა, ამიტო. და მივხვდი, რომ აი ეს ყველა კითხვა მეც მაქვს background-ში და არ ვუტყდები საკუთარ თავს რა. აი ამებს რომ იმუშავო ხო რა, აი. იმიტომ რომ ისეთი შრომა რომელიც მე არ სიამოვნებ, აწყობები არ არის და ჭანჭიკები არ არის. თქვი რომ აი ეხა ეს თუ არ ვქენი და ჯიტამ თქვა რომ ხო რა დიპებმა თქვა ეს რომ სამ თვეში მოდი სამ ახლა შემოიტანე და ამებს უგიპასუხე და ანუ იმ სამ თვეში რეალურად სხვა არაფერი არ მიკეთებია გადავხედით და აი ესენი გავაკეთეთ რა და ეს იყო მარკეტი რაღაცა ანუ თან რა არის ნახე ანუ რა კარგი საქმე გაიკეთეს საბოლოო ჯამში ხო ანუ გარედან შეხედეს და გარედან რა ნახრეტებიც დაინახეს შენ გემში, ისინი მითხრეს რა, ხო, რა და აჰა, შეხედე რა. და შენ სხვა რაღაცებს თავი დაანებ, აბსტრაქტულ საქმეებს თავი დაანებ და დაფოკუსირდი მაგაზე. შედეგად რა გამოიღო ამან? შედეგად გამოიღო ის, რომ მაგასთან, ანუ ეგ ფეილი რო დაგვიჭდა, რომ არა. არა, მაგრამ ეხა შემოიტანეთ და სექტემბერში ვნახოთ რა, პიჩზე. ან ეხა შემოიტანეთ ხდებოდა ორ კვირაში. ან ეგ მთელი მეტამორფოზა ორ კვირაში მოხდა, ისამ თვეში კი არა. ხო. ორ კვირაში სასწაული ვიმუშავეთ, ამ ყველაფერზე პასუხები მივიღეთ, მე ამ დატათი მე სრულიად გადავაწყე ფიჯდეკი. ან ფიჯდეკში არანაირი ინფო აღარ იყო, მარტო კითხვის პასუხები იყო და მგონი ეგ ძალიან მოეწონეს, იმიტომ რომ მივედი უთხარი რომ ეხა თავიდან გიჭოთ თუ შეუბეროთ რაც კითხვები იყო და შეუბეროთ რაც კითხვები იყო. აწუჩი მოვჭით რა. და მაგ მომენტში უთხარი თელ გუნდს რომ აი დავიშალეთ ახლა ერთი თვე არ დაგინახოთ არავე და ოღონდ არავინ არ დაგინახოთ კი არა შეწყვიტეთ ფიქრი რა ანუ ელვენი და დაივიწყეთ შენ წადი მთაში როგორც გიყვარს შენ წადი იქ შენ ვისაც რა გიყვარს ელვენის გარეთ გავედით და ერთ თვეში აი აქ შევხვდებით და ნახავთ რა იქნება რა შენ რა ქენ მე წავედი ზღვაზე ორი კვირა გონი ანუ არა რა უკვირა მაგდენი ხანი ზღვაში ცხოვრებაში არ ყოფილა. გონი 20 თუ 24 დღე ვიყავი. მე კიდე რაღაცებში ბათუმიდა რომ დავიძარი მანქანით. გზად შევიარე უამრავ ადგილას და ჩამოვედი ხო რა. ანუ გადაიტვირთე. სრულიად გადავიტვირთე და რო ჩამოვიდნენ ესენი, ამათმა თქვეს რომ აუ ეს რა იყო და უცბად მივხვდით რომ საშინ ენერგიაზე ვართ. და მე აი ეგ იყო რა, სექტემბერი იყო, ხო? ჩამოვედით სექტემბერში, ჩამოვედით ეგრევე ჯიტა დავპიჩეთ. ისეთი გარემო იყო იქ რო
ანუ ტიპებს ბედნიერი სახეები პირველ დავინახე ჟიურის ბედნიერი სახე. ანუ მანამდე ეს იყურებინე გოიცე. ეჩვის თვალეთ ხო? და მე და მივხვდი რომ აი ეხა იზღადამჩენია რომ ანუ ესენი უეჭველი კის მეტყვიან. ეხა მეორე მხარე მაგას ეხა ფული უნდა აუწიო. ხო, ფული მოწა. და ფული რო აუწიო რა მინდა და მე არ მახსოვს იმდენ ადამიანს ველაპარაკებოდი. აი ყველას ველაპარაკებდი რჩევებზე რა, ვისაც კი, ვისაც კი ვიცნობდი. ანუ ჩეჩელა შეუჭამე. კიდან კოლინი შეუჭამე, უამრავი ადამიანი შეუჭამე რა. და ანუ ვინ მითხრა საბოლოოში საიდან მოვიდა ეგ ნოუშენი არ მახსოვს, მაგრამ მივხვდი რომ რაღაცა სპარკი გინდა, 1-2 სპარკი, რომელიც აი ეს ნაპერწკალი, რომელიც უცბად რაღაცა ისეც გააკეთებ, რომ არავის არეგონარო გააკეთებდი, გამოგივიდა. Mini success stories deb და აჩინ გითხოს რომ ე აი მაიცა. ეს მატარებელი დაიძრა კაცო? პირველად აჩენ მართლა ეჭვს ადამიანებში რომ გქონი მართლა გამოსდით ბიჭო. ე ბიჭო, ესენი მართლა უშებენ. ეგ გავაჩინეთ იმითი რომ ავაწყეთ ბელამ ქურთუკი დაამთავრა. და ქურთუკი იყო როგორ იცი ჩვენ რო გვეგონა რომ იქნებოდა აი ხოჯი Iron Man Mark 1 იყო და თან რო ჩენჩკები რო წვივა თან რა რადი აკიტარო გვერდზე ისურის რა ეგეთი გვეგონა რომ იქნებოდა და ბელა მოიტანა Mark 4 ეგრევე რა ანუ ჩაიცმევ რა ანუ ჩაიცმევ კი არა სრულიად ფუნქციურია ყველაფერი აქვს იცი დაჟრეები აქვს ჯიბეები აქვს ამრეკლები აქვს შიდა ჯიბეები აქვს რაღაცა ჩიხოლი ეხება ირეცხება ტესტირებისთვის მზადაა ხო გამოსაკაჩები აქვს რომ გამოგათრიო საიდან იმ დასრულებული უნიფორმა და ანუ ჩვენ თვითონ გავოსდით ეს რო ნახეთ და ეხა ჩვენ რო გავოსდით ასწეულით ვიღაცა ასე და ხო ხტები დაახლოებით რა მაგან მოიტანა ის რომ აი პირველი friends and family სექტემბერშივე სამი ინვესტორი დაგვიწერა Sharp and Take My Money მოგწერა ხო აი სექტემბერშივე ეს პირველი 15000 შემოვიდა და უთქვით 15 ა პირველი ფული ავიგეთ და ძალიან დიდი ამბავი ანგარიშზე იდო. ეგ გავაკეთეთ ყველა ანტერპრენიორს ურჩევ რომ ანგარიშზე უნდა იდოს. ანგარიშზე უნდა იდოს ხო, რა, ანუ ის კი არ ვქეთ. თავიდან მაგასაც ვფიქრობთ რომ აი ყველას შეუტარდები. ერთი კითხვა ეგ უნდა დამეს ახლა ეს 160 რო გამოცხადდა ახლა აწიესო დევს. კი, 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 yes. დამშვი. ანუ ესე ვიყავით რომ შენ ამდენ შემოდიხარ ახუც, ოკეი, კაი, ანუ რო შევკრებთ გეტყვი და რო დავიწყებთ გეტყვით რა და არ არის ეგრე რა რო დავიწყებ გეტყვით სამთვეში რა აზრეზე იქნება კაცმა არ იცის ხუთ შემოდიხარ აჰა თერმში თით წავიდა ეგრე და აი ესე თერმში დაჩიმ მირჩია ეგ თავი ზედა ჯოლაძემ მოკითხო დაჩის იქ შევხდი სილიკონში და ეგ მითხრა რომ ნუ რა 500 ეგრევე მოგცემს 5 2 1 და მე აკრეფ და ეგრე დაიწყო 4 და 3 დაიწყო მე მეორე 4 იყო მე 5 იყო მე 8 იყო მერე 10 იყო და ეს და ბოლოს 50 რა. აი ხო რა ეგ იყო ძალიან მაგ პირველი უნიფორმით მოახლოებით ის 15 და მე ამ 15-ით მარტო იმ ფაქტმა რომ 15 უკვე საიდანაც გვაქვს ნენ რაღაც იურიდიული სახე როგორია ამ ყველაფერს რა? საქციო საზოგადოება. საქციო საზოგადოება ხართ და ჩაოლებრიოთ ქართულ საქციო საზოგადოებაში ყიდით აქციებს მენაშეებია ჩაოლებრიოთ. ოკეი. არ ვიცი ამდენად სწორად მოვიქეცი, რომ ORC მიარი შეფოსო იყო. და არ ვიცი ამდენად სწორად მოიქეცი, რომ ესეც დავაარსე, მაგრამ ან თავიდანვე ფიქრობდი, რომ ან რაღაც მომენტში ისეთი გზა გვაქვს დასახული, რომ ყველა ვარიანტში მოგვიწევდა გადასვლა. ან იურიდიული ფორმა საქართველოს დასავაგებელია. ეგრე დავიწყეთ, ხო? სტარტაპებისთვის დასავაგებელია იურიდიული ფორმა აუცილებლად რა. ძალიან. ვამეხ, მოკლედ ფული დაირიცხა, ანგარიშზე არის, ჯიტა ცმიერ დამეჩილი არის და ამ ინვესტიციით რას მივიღებთ? ამ ინვესტიციით მივიღებთ ისა თულია რომ ყველა ტასკი ვთქვა რას მივიღებთ, მაგრამ პირველი მნიშვნელოვანი one problem at a time იმას მაინც ეტყვი ვართ რა, ხო? პირველი მთავარი გადასაჭრელი ხა არის რომ უნიფორმა გვაქვს და რა დარჩენილა იქამდე რომ ეს უნიფორმა მეხანდრეს აი ხა მაგალითად ხანდრებია ყველგან და რატო არ მეუნებით რომ აჰა ბიჭებო და მიდით რა? იმიტომ რომ არ გვაქვს გატესტილი, ანუ ნაჭრების კომბინაცია ზუსტად ვიცით რომ მუშაობს უბრალოდ სერტიფიცირებული არ არის მოკლედ სერტიფიცირებაზე არ არის ჩვენ თვითონ არ ვიცით რომ ეს უნიფორმა აი იმ რაკერში იქნება რაღაცის გამო ნემსია განიერი და აპარებს რა შეიძლება ანუ ეგ არის გასატესტი ხარ რომ თვითონ უნიფორმა როგორც პროტოტიპით პროდუქტი სადმე რამე სხვა არ აპარებს და მაგის ლაბორატორიული პირობები არსებობს არსებობს საქართველოში კი არა მარტ რამდენიმე ქვეყანაში არსებობს რამდენიმე ადგილას არა ხუთია რა. და ეგ არის აძვირეს. ყველა მათგანის სასერტიფიკაციო კომპანიაში დგას.
და ცალკე სერვისად არ არის ტესტინგი. სერტიფაინგია, რომელიც შედის და სერტიფაინგი ჯდება $150 რა. მინიმუმ. წელიშენ რაუნდი მარტო სერტიფიცირებას. და ამიტომ თქვა თქო, მოდი ჩვენ ავაწყოთ და ეხა მაგით ვერთობთ, ეხა წარმოიდგინე, ეხა ვაწყოთ. ლაბორატორიას აწყობთ. ეხა ვაწყობთ დიდ ესეთ რაღაც სისტემას, რომელიც ცენტრში უამრავი ადგილიდან უბერავს ძალიან მაგარი ტემპერატურის ცეცხლს და ბუგავს შიგნით რაღაცა. ეს მაგას ცალკე მონეტიზაცია ექნება სავარაუდოდ მე, ხო? ხო, რატომ ასე? ხო, იმიტომ რომ ის მანეკენი ცალკე რევენიუ სტრიმია რა. ის მანეკენი ღირს $15,000. აა სენსორები რო აქვს და რო ზომავს ტემპერატურას ბევრგან. 30 სენსორიანი, ჩვენ რა თქვა 58-ანს. და 1.5 ლარი დავაცხოთ ამოთ რა. ძალიან მაგარი და მე სერვისათაც შეიძლება გადგა გარეთ ახლა ვიღაცეები პროდუქტებს რო აკეთებენ იმათაც ჭირდება გატესტვა ხო აქ რეგიონში არ არის რუსეთშიც კი არ არის ძალიან მაგარი თუ ქეთი არ ვიცი ზუსტად მარა არ ვარ დარწმუნებული რომ იქნება და აზერბაიჯანი უეჭვებიც რო არის იმიტომ რომ ანუ როგორც ჩვენ მეხანძრეებთან გვაქვს ნაპარაკები ისე გვაქვს იმათთან და სომხეთს არ არის რა ოკეი ვამე ერთ-ერთი მთავარი კითხვა ჩვენი ამ პროექტის რა არის სტარტაპი აუ კარგი. აუ კარგი რა. დამიკეთე რა. ძალიან გამოსტილი ადამიანი, ხო, თითქოს ერთ განმარტებაზე ჯდება რა, რომ scalable business models ვეძებთ, ხო? ეგ არის სტარტაპი, ძალიან განმარტება. ჩემთვის რაღაცა სხვა არის. აი რა არის შენთვის ეგ მაინდერი? იცი რა. SpaceX ჩემთვის ჯერ კიდე სტარტაპია, მე თვითხავ. არის ჩემთვისაც? იმიტომ რომ ხო რა ძალიან ბევრი ფული აქვს, ხო? დაუჯერებელი ბევრი ფული აქვს, მაგრამ მაინც სტარტაპი, იმიტომ რომ ინოვა არ დაუკარგავს ჩემი აზრით არც მიუგნია ჯერ იმისთვის, რასაც რისთვისაც შეიქმნა და მაგ არც მიუგნია. არც მიუგნია იმისთვის, ხო? ეძებს ჯერ რა. ანუ სუ ეძებს, მაგრამ ანუ არ არის აუცილებელი, რომ უკვე scalable business model-ი უამრავი ნაპოვნი აქვს, სხვადასხვანაირი და იმპლემენტირებული და ასე შემდეგ, მაგრამ მაგან არ დაამთავრა მისი სტარტაპობა, რა, იმიტომ რომ ჩემთვის სტარტაპობა არის, რომ რაღაცა კომბინაცია გუნდი ადამიანების იქნება, ეს 10 თუ 20000 იქ დამლაგებელმაც რომ კოსმონავტი დასვა მთვარეზე, ანუ აი ეგ მაინდსეტი როცა არის და ყველა რომ ინოვაციაშია ჩართული. ანუ აი ეგ არის რა, ხო, რაღაც ეგ. პრინციპში მივიდიოთ როგორ რაღაცამდე, იცი? სულ მეუცნებ რა. მეც ახლოს ავარ მაგ განმარტებასთან, ნელ-ნელა უახლოვდები რას რო. მთავარი თვისება არის არა იმაში, რას ეძებს, არამედ იმაში, რომ ეძებს და არა აკეთებს მარტო. და ანუ ეს მანამ სანამ შენი ცხოვრების უმეტესი ნაწილი ძიება არის და უფრო პატარა ნაწილი არის ახსრულება, მანამდე სტარტაპი ხარ და მე ხდები კორპორაცია. ოკეი. აი რა რაღაცა ესეთი გზა მოვისმინეთ ახლა ჩვენ რა, როლერკოუსტერი გზა მოვისმინეთ და რამდენიმე ესე მნიშვნელოვანი ადამიანი გავიგეთ რა და შეგიძლია რა ეს რაღაცა შეეხო მაგას, ვინ იყვნენ შენი, აი ვინ გახსენდება ისეთი milestone-ი ადამიანები შენ ცხოვრებაში, რომლებმაც განაპირობეს ის როგორი ხარ შენ. რა თქმა უნდა, ეხა გამოხრჩება ვიღაცები და უბრალოდ რამდენიმე მაინტერესებს რომ ვიცოდე. ხო, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი milestone ადამიანებზე თუ წავალთ, ძირითადად ეს ხალხი არის მასწავლებლები. უმრავლესობა თითქმის. რამდენიმე ფიერი, ანუ შენი ასაკის ტიპი, რომლებიც უბრალოდ შენზე ადრე დაიწყო უფრო მაღალ რაღაცებზე აზროვნება და ფიქრი ვიდრე შენ და უბრალოდ ის ალგორითმი რომელიც თვითონ ქონდა დაწერილი მაგისტვის პირდაპირ გითხა და აღარ მოგიწია წერა შენ თვითონ, მაგრამ მე უფრო რაღაცებს ვცვლი იმაში, მაგრამ მაინც ანუ მალე მიგიყვანა რაღაცეებამდე, მაგრამ ანუ მასწავლებლები იცი რა მაგიტო ცდილობდი მე თვითონ მე მასწავლებლობას რომ ეს მასწავლებლები ძირითადად გასწავლიან ისე რომ შენ არ ქსიამოვნებს და იშვიათად ხვდებიან ადამიანები რომლებიც სწავლების მეთოდში განიჭებენ სწავლებით განიჭებენ შენ სტუდენტი ხარ სიამოვნებს იღებ რომ ის ადამიანი გასწავლის და მაგ ადამიანებმა ფიზიკად უბრალოდ მაგალითის დონეზე შემცვალეს ანუ მე მომბდი რომ აი ესეთი მინდა რომ ვიყო იმიტომ რომ შემკვდა ადამიანი მაგალითად რომელსაც სასწავლებლებს აქვს მიღწეული თავის დარგში ლეგენდ სოფლიო დონის ლეგენდა თავის დარგში და რა ვიცი იმდენად ჩვეულებრივად მელაპარაკებოდა რომ ამ იმიტომ რომ მანამდე ყველა მიცი გეთ შემხედია ყველა ძალიან და უნდა გეშინოდეს მათი და ასე შემდეგ და ძირითადად ვისაც მიღწეული აქვს თამდაბალია ხოლმე რაღაცა ჩემი გამოცდილება ეგეთია თქვი რომ აი ეს მინდა რომ ვიყო რა აი ესეთი ადამიანი მადლიერებას გამოხატო და მადლიერებას ვცდილობ ხოლმე გამოხატო მაგრამ არ გამომდის მაგრამ თავარი ადამიანი იყო მაინც დედა რა ანუ ეგ აი ჰევ ტუ სტრესი ხო რა ანუ თავ
სანამ მე თვითონ აზროვნებას დავიწყებ ისე რომ საკუთარი ლოგარითმები მეწერა აქ ხო თ ალგორითმები მეწერა მანამდე თავარი ადამიანი იყო დედა რა ანუ ყველაფერი დედა იყო რა როგორ სწავლა საპორტ სისტემა განმანათლებელით და ემოციური კი ყველაფერი და ნუ მე ხომ მასწავლებები და ხარ ანუ შენ განაც რაღაც ყველასგან რაღაცებს სწავლობ რა ძირითადად მაგალითის მაგალითს ხარ შენ შენი აზრით აი ჩვენ ეკოსისტემას რო გადახედო ჩვენ ეკოსისტემას ახლა რა აჭირდება რა არის ის კრუშიალ ნაბიჯები ან რა უნდა მოხდეს იმისთვის რომ ნახტომი განახორციელოს ახლა მაგ რა გჭირდება ნახტომი და აი რა უნდა მოხდეს იცი რა ისრაელში რაც ნახე გჭირდება მგონი ერთი რომ ტაქსი ჩავჯექი მე რო წავედი აქ აქ ტაქსიფაი იყო მარტო კი და ტაქსიფაი როგორი იყო იცი აი არ ვიძახებდით რა კი არ ვიძახებდით ხო აი რაღაცა 60-60 თუ რაღაცაზე ხო აი ხო მაღაზია რეკავდით მაგდროს ჩავედი ისრაელში და ტაქსზე დავჯექი და 80 წლის ბაბუას რომელიც ძლივს ლაპარაკობდა ვეიზი ქონდა გახსნილი რა და მან მიხვდა რომ მოიცა რა ხდება და მერე გავიგე რომ ისრაელში ისრაელულ სტარტაპებს იყენებენ ტიპები აქტიურად და ეგ ქვეყნის მაინდსეტია რა და აი ეგ მაინდსეტი გჭირდება რომ მე რო ვიტყვი რომ მარსის კოსმოსს ვაწყობ ხალხი არ მეტყვის რომ შენ გიჟი ხო არ ახარ რა მარსის კოსმოსს ვაწყობ რა რა ვიღაცები არიან ეს რაღაც პატარა ერის კომპლექსი არ უნდა ქონდეს იმას ხო ანუ ბიჭო იცი რა მაკვირვებს აი გულწრფელად რო თქვა რა საქართველოში ისტორიულად ანუ ქართველების მიერ თუ არა ქართველებს შეიძლება არ ვიცი 50 წელს ქართველები ვიყავით არ ვიყავით მაგრამ რაღაცა ხო ვიყავით ამ ადგილას ხო მოხდა ძალიან ბევრი ერთი და ორი კი არა აი შეიძლება 10 20 რადიკალური ინოვაცია რომელსაც შეცვალა სოფლიო მთელი თაფლი ღვინო ტანსაცმელი პირველი ფაიბერი შეღებილი საქართველოს არა 36000 წლიდან რაღები ანუ უამრავი სიმღერა ხო აი უამრავ ინოვატორები ვიყავით ძალიან დიდი ხანი. და კომპლექსიანი ტიპები არ ვიყავით, რაღაცეები შემოგქონდა და იმას ვაი იმისგან ვაკეთებდით ინოვაციას რა. ანუ ყველა საჭმელი ჩვენ არ გამომიგონებია, მაგრამ ჩვენებური გავაკეთეთ რა. ერთი დამწერლობა რო გაქვს, მეორეს რატო იგონებს? მე მესამეს რატო იგონებს? ანუ დიზაინერი ხარ, სული როგორი არ გაჩვენებს, არ გასვენებს გამჩენი რა. ვაი ეს ხო არა ეს ხო? ეგეთი ხარ. ენაც სოციალი იყო ყოველთვის რა, ანუ სუ ეს ახალი სიტყვები შემოდიოდა, გადიოდა, შემოდიოდა, გადიოდა. პრობლემა არის. ხო, კაცო, აღარ გუჯი ეხა დავიხსნათ ქართული ენა. რა მაგრები ვიყავით? ანუ ჩვენ მიყვავდა რაღაც, ანუ განსაკუთრებულ პირველები ვიყავით, ხო? რაღაცებში სულ ვიყავით პირველები, ხან ვიყავით, ხან არა, ვიყოფილა პერიოდები. და მაგითი ვამო, გიხარია რომ ვიყავით და ეხლა რატო აღარ უნდა ვიყოთ? რატო არ შეიძლება რომ საქართველოში ყველაზე მაგარი რაღაცა შეიქმნა? თან ეხლა არის ერა რომელმაც ყველაზე მეტი კი ბატონო. რაც კი ოდესმე ყო. კი ბატონო. სოციალურ მოქცევებში და ინტერნეტმა გააწონასწორა ყველა და ეხლა გაქვს შანსი რომ ყველაზე მეტი შანსი ეხლა გაქვს. ინჟინერებმა და ისტორიულად ყველაზე დიდი შანსი ეხლა გაქვს. ხო და რატო არა რა, ანუ რატო არ შეიძლება რომ მაგის ამბიცია ქონდეს რა. ეგ გვინდა კი, ეგ გვინდა. ხო, დაჯერება იმის რომ ჩვენ შეგვიძლია აშკარად რა. 15 წლის წინანდელი ამეხი შემოვიდეს რა. ფუტმენტის ძანდელი ამეხი რომელია უნდა გავიხსენო. გარეთ 15 წლის ვამეხი, ხო? უნივერსიტეტში ხა აბარებს. არა, ნუ ცოტა ხნის წინ აბარებს. აი, იცი რა, არ ვიცი რა ვეთქვი. ალბათ ვერ მიცნობდა და არც დამიჯერებდა რა. ხო და აი რა ასე. არ ვიცი, წარმოგიდგენა, შეიძლება არც არაფერი არ მეთქვა, იმიტომ რომ ეგ ის არის რა, პარადოქსი არის. საკუთარ თავთან რაღაცების შეცვლა, იმიტომ რომ მე არ მინდა რა რა ყველაფერი ძალიან ანუ ყველა შეცდომა რაც კი დამიშვია ცხოვრებაში და დამიშვია უამრავი იყო საჭირო და იყო გაკვეთილი ეს ეხლა რაც ვარ არის იმის გამოისობა და ეხლა რაც ვარ ძალიან მომწონს და ამიტომ რამე რო იქ შევცვალო შეიძლება სხვა არ ვაწყობს რა იცი რა ვეტყვი რომ ეხა ის 15 წლის რომ ყოფილიყავი და ჩემთავს ეხა მაგას არ ვეტყოდი, მაგრამ ეხა 55 წლის ვამეხი შემოვიდეს, იმას ვეტყვი რომ არაფერი არ მითხარკო. იმიტომ რომ ხო რა, ანუ შენ თუ ხარ ის მიძგის წოდება რომ ხარ, მაშინ მე ნუ მეუნები რაღაც, იმიტომ რომ შეიძლება მე ეგ და პარადოქსს და იცვალოს რა. კი, კი, ნა, ხო, ნახოთ, მაგარი საინტერესო იქ. კაი, ამ ფორმატში ვის მოუსმენ ვის ნახავ. აუ ამ ფორმატში ვის ნახავდი? იცი რა, რამდენი ადამიანი, ანუ ვინც კი მინდოდა?
ყველა ნახე. ხო, რა, ბევრი ადამიანი მინდოდა და თითქოს ყველა დაფარდა. აი, ბინარ დაგიფარავს. ხა მაგაზე ფიქრობ. არიან 1-2 ტელეფონზე შეეთანხმებოდა. იცი რა? რატის ნახავდი მგონი აქ რა? ხო. ხო და ალბათ კი არა თემოც ძალიან გასწორდა ხო. ხო, რა, იმიტომ რომ აი ძალიან მომწონს ზოგადად ამ ყველაფრის ყურება, იმიტომ რომ ესეთი ფორმატი აქვს. და human story-ები ძალიან მიყვარს და აი human story-ების იმ ხალხს უკან რა იმალება და რა background-ი როგორ მოვიდნენ აქამდე. ეგ მომწონს ძალიან, მაგას რო უყურებდა. მაგურ ადამიანებს მაინტერესებს ეგ რა. და შენზე ხო გააკ გონი ხო? აუ უეჭველი უნდა ნახო. უეჭველი უნდა ნახო. ოკეი, ოკეი. ოკეი. საყვარელი კომიქსი მე ვინარ? I don't. შვედიანია. Yeah. Spider-Man იყო ადრე სანამ ტექსში შევარდებოდი და მე ტექსში რო შევარდე. აი. აკეთქვა აღარ გიქხავ, იმიტომ რომ ფაქტიურად ხო, ნუ აი. სვარკავსო ვიყიდი, გავგიჟდები ამას მე მე ვიქნები. ციგნები ამ საინტერესო ციგნები შეგიძლიათ. იცი რა, თუ სიმართლე გინდა, დიდი მკითხველი არ უსარ ყოფილა. იმიტომ რომ ის პერი, ანუ რაღაც პერიოდში დედა ციგნებს მარტვიდა და უეჭველი დასკითხე რაღაცები რო იყო. ხო ის ბიბლიოთეკაში რო იდო ეგენი დაკითხული მაქვს. მაგრამ მე მედიცინაში რომ მოხვდი, იქ იმედენი საკითხავი იყო რა, ანუ გარეთ ლიტერატურას არ მკითხულობდი რა, შანსი არ იყო. და ერთადერთი რამაც იმდენად ჩამიტრია რომ ფიზიკად ვერ წყდებოდი. ნუ იყო რა თქმა უნდა ჰარი პოტერი, როცა ეს შიშუ ეს წავიკითხე რა. ხო და იყო მე ბორის აკუნინის ერას პეტროვიჩის თავგადასავალი რა, რომელიც არის 15-16 წიგნიანი. ისე ჩემს ანუ რო ვიზრდებოდი და გამოდიოდა. მაგიტო ვერ წავიკითხე ესე რა. მაგრამ იქ გმირი არის ტიპი, რომელიც ეგეთი ტიპია რა. ანუ კეთილია და სუინოვირებს. ანუ საკუთარ თავს დააძალებს, რომ პირობას დაუბედს ყოველ წელიწადში ერთხელ რამ აბსოლუტურად ახალი ისწავლოს. და მაგას ვაკეთებდი რა, ანუ ექსერსაიზინგი და ეხაც ვაკეთებ მაგას, მაგრამ აი, მაგალითად ერთი წელი ავდექი და წავედი მშვილდოსნობა ვისწავლე. მეორე წელი სრულიად გავგებარე რაღაცე. და მაგ ციგმა მაგ ხრიმ შემცვალა რა. ეგ მაგიტო და ნუ don't panic რა. Obviously ისა რაღაცა galaxy და რატო მომისყა არ ვიცი. Don't panic. Hitchhiker's Guide for the Galaxy. Yeah. პირველი გვერდი არის, აი არ ვიცი რა, იმ პირველად სულ ხასიათს რა ხომ მივიდა და მკითხულა. საიდან გავიგე იცი იქ? რო წევდით რაუნდს, აი რო გაწყდა ყველაფერი და მარტო ონლაინ რო ვიყავით, ველგან სადაც რამე იპიჩებოდა, ყველგან პიჩავდი. ამ დღეში მქონდა ორი პიჩი რა, სამი თვის განმავლობაში. და იქ ერთ-ერთ რაღაცა იმაში რო ვიყავით მოხედრილი, იქ ხოცანთუ ტრენინგებია, მიკროაქსელერაციები. იქ რაღაც აქსელატორის დიდ მენიუალში თუ როგორ უნდა გაგივლო აქსელერატორი, იქ იყო რომ თუ დაიღალე, don't panic და წკავ და დაუსერჩი და რო დაიწყე, რო ეს მანუალი გადავაგდე რა. აღარ პიჩავ, ერთი 4 დღეში მოურჩი საოცრება. და მუსიკასთან კონტა შეხება ამ რაღაცა ნაწილს არ შეხება. ის მაინც მითხარი რა მუსიკას უსმენ და რა შეხება კონდა რატო რა. ძა მუსიკას უკრა, ანუ ბასისტი ვიყავი, ვუკრავ ბევრ სხვადასხვა ინსტრუმენტზე, მაგრამ პროფესიონალურად ბასზე. და ვუკრავდი რა, ანუ ბენდი, რაღაცა ჯაზი, ბლუზი, ფანკი, ჯაზ ფესტივალზე მაგ დაკრული ასე შემდეგ რა. სადღაც ისე რა, ეხლა ეგ უნდა ვთქვა რა, ჯეიკობ კოლიერზე ვარ გადასული თავიდან ბოლომდე. ჯეიკობი არის აი პროდიჯი რა, მიუზიკ პროდიჯი, ახალგაზრდა ბიჭი, რომელსაც იმდენი გრემი აქვს, რომ აღარ მახსოვს. და ჯეიკობმა, ანუ ჯეიკობის მუსიკა და კონკრეტულად ერთი ალბომი იყო ძალიან მნიშვნელოვანი იმ სუიჩისთვის, რომ მედიცინა წამოსულიყავ. ანუ მარტო ვიყავი ჩემ რაღაც პატარა ოთახში, სადაც ჩემი აზრით ძალიან დიდი რაღაცები ხარშებოდა. და ისიც მარტო იყო თავის ოთახში და in my room-ს ღეროდა რა, რომელიც იყო რაღაც ძალიან თბილი სიმღერა და ეს ანუ ის ვიყურებდი ტიპი იქით თავის ოთახში მარტა არაფრისგან როგორ ქმნიდა რაღაც სასწაულს და მეც ვიცოდი რა ეგ უნდა მექნა რა. ანუ ეხაც ჯეიკობზე ვარ სულ რა. აი ამით იდეაში ძირითადი ნაწილი მომხდება ჩვენ. ოკეი. მაგ ისი მეშინი. ბერნარდო მეშინი. ფრანგი და ჯეიმს ლიპტონი ორი წელიწადში გარდაიცვალა, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი იყო გადაცემის ინსაიდერ სტუდიო და მაგან შემოიდა თავის გადაცემაში და მე გადმოვაიმპორტე ჩემთან. ოკეი. ხო და მოკლედ 10 კითხვა იქნება მარტივი, რაც მოგივა თავში ეგრევე. I hope so. იმედი მაქვს. დავით. რომელი სიტყვა მიყვარს? რომელი სიტყვა მიყვარს? წინ.
წინ რომელიც თუ გაღიზიანებს. ვერ. ხო. რა შთაგონებს ინსპირაციას? ისტორიები ადამიანების. ხო. ანუ შეიძლება ავტობუსში შეხვდები, რასაც მითხრა რომ აი მომიწევი. რა ხდება შენ? რა გიკარგავს? ინსპირაციას რა მიკარგავს? ისე რა არ ვიცი. ალბათ ისა ადამიანები რომ ვერ ხედავენ მათთვის ასეკეთებ რა. ხანდახან ბრაზდები ხოლმე მაღაზიაში და ხო ხანდახან ბრაზდები ხოლმე და მე ის მაქვს რომ აი აღარ ვიზავ. ჰმ და მე 4 წუთში მიიზღო ხოლმე ხო რა ანუ ეგ რამდენჯერ ყოფილა და ეხა მაინც შვები და ანუ ხო რა ეხა იმად გამო რა სხვა რა დააშავეს. რა არის შენი საყვარელი უწმათ? იცი რა ანუ ხო რა ნუ ვიგინები რა, კი ვიგინები, ვერ დამიკარგავ, მაგრამ იმდენად შეჩეული ვიყავი რაღაც პერიოდი გინებას, რომ მე ხალხში რომ ვიყავი ავტომატურად მომდიოდა ხოლმე ეს გინება, მაგრამ ხო არ იყოდი და ამიტომ მე ვცდილობდი რომ ახალი ვარიანტები გამეძრო, რომელიც სოციალური მისაღები იყო და იყო დედანინძა ეგეთი რა. ანუ აი ეს დედანინძა რა, გახდა ეს დედანინძა. ხო? ანუ ისეთი არა დედანინძაზე ვერ გაბრაზდები. თანასაცილო რა დედანი, რა ნინძა. მაგას მოყვა მე გამოთქვა დედანინძა, მამანინძი შვილი, მამანინძა შვილი, ისე გამონინძა იყო ეგეთი გამოთქვა. რა ხმა მიყვარს? რა ხმა მიყვარს? ჭრიჭინების ხმა მიყვარს. და იცი რა ხმა მიყვარს? მოტორები, DC მოტორები რო სხვადასხვა იმას და აი ვოლის რო ხმა, რა ეგ DC მოტორების ხმა, ანუ 3D პრინტერებით სულ მღერიან ეგრე რა. აი ეგ მიყვარს ეგ ხმა. და რა ხმა გაგიზიანებს? რა ხმა მაღიზიანებს? არ არის ეგეთი ხმა რომელიც მაღიზიანებს. ანუ ან ყოველ შემთხვევაში ხო არ შემხედრია, ან ისე არ მაღიზიანებს რომ მახსოვდეს და გიპასუხო. შენი პროფესიის გარდა სხვა ინვერსი? ჩემი პროფესიის გარდა სხვა უნივერსიტეტში იცი რა, წარმოგდგენა არ მაქვს იმქნებოდი, იმიტომ რომ რატომღაც მჯერა რომ ნებისმიერი საქმე რომელიც დამაინტერესებს, შემიძლია რომ პროფესიონალურ დონეზე ვაკეთო. ანუ იმდენად მიყვარს რაღაცების სწავლა და ახალ რაღაცებში გარკვევა და აღმოჩენა, რომ რა მნიშვნელობა აქვს რას ვისწავლი რა. ანუ capacity რომ მაქვს მაგისი მჯერა და რა ვინ არ იქნებოდი არავინ. ჯალათი. და ის ტიპი რა. ხოცა რა გინდა რა მწადი რა სხვა იყოს და თუ საჭირო ხო რა ვიცი. ოკეი და 100 წლის შემდეგ რა აღარ იქნები? აი რა გინდა რომ თქვა რომ ამეხერხებული ხო? იცი რა მაგას ვიტყვი ხარ ამინდა რომ თქვა მე მაგას ახალი გადავა ბატყდება მაგრამ ატყდეს მაგის დედაც ჯეკ. და იქნებ მარტო გამოვდეს. რა მინდა იცი? იმისთვის რომ გავიდეთ კოსმოსში მართლა და არ იყოს აპარატი ინტერგალაქტიკ არამედ ინტერსამყაროზე, ანუ galaktikidan galaktikiaში გასვლა აბსოლუტურად სხვა თემაა რა. აქ ვერ ვარსკვლავი ჩაფრინას არაფერი არ უნდა ეხა წარმოძღოს დაუჯერებელი რაღაც. მაგისტვის ყველა ვარიანტი პირდება რომ დავიმორჩილოთ ახალი ფიზიკური ძალა. ანუ ეხა მარტო ელექტრომაგნიტურ ძალას ფლობთ და ყველა ფერი ელექტრომაგნიტური ძალა გარშემო. კვანტურის დამორჩილებას ვცდილობთ და ეგ არის კვანტი კომპიუტერი. მარა ჩემი აზრით გრევიტი უნდა დავიმორჩილოთ და გრევიტი რომ დავიმორჩილოთ უნდა გავიგოთ რა არის გრევიტი. გრევიტი რა არის არ ვიცით ხო, კვანტო მოდელში არ ჯდება. აინშტაინის მოდელი გაია, მარა რაღაცები პრობლემები აქვს. და means of propulsion რაც არის რომ აქედან გადაადგილების საშუალება, საწვავი ძალიან ძველია უკვე რა, რაღაცა სრულად ახალი ჭდება რაც არ ვიცი წარმოგვიდგენია თუ არა, მარა რომელიც წინ წაწევს ჰა? ხო, შედარებით უშეტი მაინც უნდა იყოს რა. ანუ gravity drive-ი მინდა რომ ავაწყოს ინტუიციაში. აუ რა, ფაინად ეგ არ არის რა. იცი რა, at least ისეთი საქმე მინდა რომ max ანუ იმდენი მინდა რომ max საქმეში მქონდეს შესრულებული, რომ ანუ ვიღაც ახალი სტუდენტმა თქვან რომ აი ამას ნახერები ვფიქრია და აი აქედან გავაგრძელოთ რა. ანუ ერთი დიდი სტონი მაინც დავდო max საქმეში. მიზნები და მიზეზები რატო აკეთებ ამ პროექტს მთელი წლის მანძილზე შარშანი მეორე და ძახი ყოველი ეპიზოდის მეორე და ამიტომ ეხლა სამ მიზეს უბრალოდ გეტყვი რომ ერთ მიზეზი არის იცით ხედავთ ეგეთ ადამიანებს და ჩემ გარდა გონია რომ ძალიან ცოტა ხედავს და მინდა რომ მეტმა და
დაინახოს. მეორე მგონია რომ თქვენაირი ჩანასახული მდგომარეობაში ყოფი ადამიანები ბევრად მეტნი არიან. კი, ძალიან ძალიან ბევრი. თქვენაირმა ტიპებმა ჩართოთ ეგეთ ტიპები და მესამე ჩემთვის მთავარი მიზანი, ჩემი გულწრფელი მიზანი მაგობრისად თქვენად გეძახით ხოლმე აქა, იმიტომ რომ ხშირად ვნახავთ ერთმანეთს და შენ შემთხვევაში ძალიან ცეთი შენი შემთხვევა შეიძლება ის უცნაური რაღაცა არის, იმიტომ არ აღვნიშნავ შენთვის რა. 2016 წლიდან გიცნობ და 16 წლიდან შეიძლება რავია 10 ჯერ ვარ შეხვედრილები, ანუ 15 ჯერ. ხო, ია. ხო. ყოველ ჯერზე როდესაც მე შენ შეხვედრი ვარ, ყოველ ჯერზე რაღაცა წამომიღე. იგივე, ზუსტად. ან ყოველ ინსპირაცია წამომიღია, აი რომ წაგანაც ახსენე, მე შევსწრები ვარ იმ მომენტს, როდესაც შენ რაღაცები მოგიხდენია შენ სტარტაპში და ეს მე შენ სტარტაპში ითარგმნება. ხდები შენ თავში ითარგმნება და მადლობა მინდა გითხრა იმისთვის, რომ აი ეს 15 შეხვედრის მანძილზე მე 15 ჯერ რაღაცა გავიზარდე რა. მადლობა მაგისთვის, მადლობა დღევანდელი ფელოსფისთვის და მადლობა იმისთვის, რომ შენ მიუხედავად იმისა, რომ ლიმონების ქვეყანაში ვცხოვრობ, შენი ლიმონადი შექმნი და ამბობ, რომ მე კოსმოსში ავაფრენ ტიპებს და ჩვენ გამავი არ გამავა. დიდი მადლობა შენც რა, იმიტომ რომ როგორც გითხარი, ანუ ჯოროგანში რომ მივდიოდი, აი ეგეც შეგზნა მქონდა რომ მოვდიოდი რა, ანუ I'm blessed რო აქავარ რა, ძალიან მომწონს ასაკეთებ, ძალიან საჭიროა, ეგ ცალკე ამბავია რომ საჭიროა, მაგრამ ანუ თან კარგია რა, იმენა მომწონს რა, იმიტომ კი არ უყურებ რომ არა აი რაღაც ეს მოიტანს ეს, აი მომწონს რა. და იმ რომ მკითხე არ გიპასუხე მაგაზე რომ მადლობას რამდენად ამბობო, იცი რა, მადლობას ზედაპირულ მადლობას ძალიან ხშირად ამბობ. ანუ მაგრამ ეს რაღაცაც ცდილობის იმაში მაგ გამჯდარი. გულწრფელ მადლობას ძალიან იშვიათად და ცუდია. ანუ არ არის სწორი საქციელი. მაგრამ ნელ-ნელა მომატებ რა. ხო. ხო, სოციალური რაღაცა ის არის ეგეც თითქოს და მithmetes ხო ცხოვრების სტილის და ბევრი რაღაცა ამ ქვეყანაში მწვეწს მაგას. ხო. Yes, yes. იმედია მოგეწონა დღევანდელი ეპიზოდი, დღევანდელი სეზონი, მინდა რაღაცა წინ წავიყვანო, ამიტომ მომწერე კომენტარი ჭირდება თქვენგან რაღაცა ყურადღების გამოხატვა იმისთვის, რომ მეგავლო რა მოგწონ. დავა ვიდეო გამოიყენოთ და მოდა მექსპიც. აი და. ბადუმა.